Ամերիկի շերտեպուլի շտատեպի արջևնեպիշ եմտեք, մոգմեդի դա աղտադարջեուլի պրեզիդենտեպի շեխոդրավովա լուր կապինեչի, բարակ ոբամս գանցխադեպա, Հիլարի Քլինտոնիս էմոցիուրի միմարդու Ամերիկուլ սազուկադոյպաս, դսա պրոտեստո գամուսուլովի Կանխետ կիլեբա նացիոնալ ուր մոծրավ բաշի դասա ակաշուլի խոպիլի թանագունդելը բիս ինաղմդեք, վիս է միջինեբա ոտեսիս խոպիլի գուբերնատորի, դա վիս թանաղարսուրս թանամշրոմլբա, վիսուց ոտեպ սախիրեբուլս դարոգորապսեպս Սաղոմշուտով իսե սոցիոց դահատիա գադացեմիս նախով ոցիոց դահատիս վեիսբուկ վերձեջը գիծլիատ մեմ ակաց ինձածևարդա ոցիոց դահատի ժուրնալիստ էպտան էրթատ, դղիս մթավար թեմեպս արմո գիտգենտ։ Հագամուծովիս ինաշետ գասմ սոպլիոդա մոմդևնը ոտխիցլիս գանմալուբաշի ռոգորի իկնեբա ամերիկի շերտաբուլի շտատեպիս ագարեով պոլիտիկա, կադա իխետեպա թուարամ սոպլիոս պոլիտիկուրի դղիս ծեսրեգի դա մոսալոտնելիատուար Հանդական խորձելդես պրոգրամիս մարդուա, դա բյուջետիս միզնոբրիվի խարջուա շեիցուլեպա թուարասը ավատմ կոպոյպիս դա պինասեպի սիստեմարոգոր շեծրեպ են, մոգալակեպի խարիս խիանիս ամիդիցնում ոմսախուրեպիս մի� Ես արիկո շետեգի ռումելսաց վելու դիտ դամարցխեպամ տկիմն է ուլիադը էստ կիվիլի դիտխանց գագրձել դեպասետի ամերիկի շերտեպուլի շտատեպիս սա պրեզիդենտու արջյոնեպշից ագեբուլի Հիլարի Քլինտոնիս սիտխոբիտղես բարակ Դոնան տրամպի ուգ է Վաշինգտոն շիատետ սախլ շիախալ դար չել պրեզիդենտիս միսուլա սելո դեպիանց ութից ուծց է։ Վարակ ոբամա դոնալ տրամպտան շեխոդրաս ովալուր կաբինետ չի գամարդավս։ Ամերիկի շերտեպուլի շտատեպիս որմոզդա Կուշինդել գամուսլաշի բարակ ոբաման պիրովա դադորոմ դոնալդ տրամպիստույս խելի սուպլիպաս ծարմատ էբուլ գադացեմաս ուզրուն էլ ոպս, չույն արձ ռեսպուբլիկ էլեպի դա արձ դեմոկրատ էբի վարդ, պիրուել ռիկշի չույն վարդ Ամերիկիս շերտեպուլ շտատեպշի սապրոտեստո գամուսուլեբի արձգդեպա, ատասոբիտ ադամյանի արջյոնեպշի դոնալդ տրամպիս գամրջոբա սապրոտեստեպս, ակցեպի իմարտեպա արիզոնաս, այյովաս, Կոլորադոս, Մասաչուսետիս, Փլորիդիս, Կալիպորնիս շտատեպշի, դեմոնստրանտեպմա գադակետես գզեպի, զոգերդ քաղաքշի ստուդենտեպմա նակույս ուրնեպի դացոս։ Նյույորկիս ծենտրշի Մանհետենձ է մոմիտինգ էվ մա տրամպ թա ուերամդե սա պրոտեստոմ սվելովա մուածգոս, տրամպի չեմի պրեզիդենտի առարիս, սկանդիրեպտն են ակցիիս մոնոցիլեպի։ Արձ Հիլարի Քլինտոնիա կարգի կանդիդատի, մասաքս իմպերիալիստ ուրի ամբիցիևի, եկավա մաղալի թանամդեպոբեպի, իս ձալիան սաշիշի կանդիդատիա, թումցա դոնալդ տրամպիստույս միսի ռասիստուլի պիքրեպիս գանխործիելեպիշ
თავად დამარცხებული ჰილარი კლინტონი მხარდამჭერებს ახლა დარჩეული პრეზიდენტისთვის შანსის მიცემას თხოვს. არჩევნების შემდეგ პირველი სიტყვით გამოსვლა ყოფილი სახელმწიფო მდივნისთვის ემოციური აღმოჩნდა. დამარცხება მტკივნეულია და ეს ტკივილი დიდხანს გაგრძელდება, განაცხადა კლინტონმა. I congratulated Donald Trump. მე მივულოცე დონალდ ტრამპს და შევთავაზე მას თანამშრომლობა ქვეყნის სასარგებლოდ. ვიმედოვნებ, რომ ის ყველა ამერიკელისთვის წარმატებული პრეზიდენტი იქნება. ეს არ არის შედეგი, რომელიც გსურდა და რომლისთვისაც ამდენი ვიშრომეთ. წუხვარ, რომ ჩვენ ვერ მოვიგეთ არჩევნები ჩვენი საერთო ღირებულებებისა და ქვეყნის მართვის ხედვისთვის. თუმცა მე ამაყიდა მადლობელი ვარ იმ შესანიშნავი კამპანიისთვის, რომელიც ერთად ვაწარმოეთ. თქვენ ამერიკის საუკეთესო ნაწილს წარმოადგენთ. დამარცხება მტკივნეულია და ეს ტკივილი დიდხანს გაგრძელდება, თუმცა ეს კამპანია არ ეხებოდა მხოლოდ ერთ პიროვნებას ან კამპანიას, არამედ ქვეყანას, რომელიც გვიყვარს. ჰილარი კლინტონის სიტყვით გამოსვლიდან რამდენიმე წუთში საზოგადოებას მოქმედმა პრეზიდენტმა ბარაკ ობამამაც მიმართა. საარჩევნო კამპანიის განმავლობაში ობამა კლინტონის მხარდამჭერ აქტიურ აგიტაციას ეწეოდა და ტრამპის მისამართით მწვავე კრიტიკას არიშურებდა. თუმცა ახლა ობამამ პირობა დადო, რომ დონალდ ტრამპისთვის ხელისუფლების წარმატებულ გადაცემას უზრუნველყოფს. So I have instructed my team. მე დავავალე ჩემს გუნდს, მისდიონ პრეზიდენტ ბუშის გუნდის 8 წლის წინანდელ მაგალითს და იმუშაონ იმისთვის, რომ არჩეული პრეზიდენტისათვის ხელისუფლების წარმატებული გადაცემა უზრუნველყონ, რადგან ახლა ჩვენ ყველა ვგულშემატკივრობთ მის წარმატებას ქვეყნის გაერთიანებაში და მართვაში. ძალაუფლების მშვიდობიანი გადაცემა ჩვენი დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი ნიშანია. ამიერიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში გარდამავალი პერიოდი დაიწყო, რომელიც 20 იანვრამდე ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციამდე გაგრძელდება. მანამდე კი ამერიკელი მოქალაქეები და ამერიკული პრესა ფჭობს, თუ როგორი იქნება პრეზიდენტის თანამდებობის დაკავების შემდეგ დონალდ ტრამპის პირველი გადაწყვეტილებები. ამერიკულ მედიაში უკვე აქტიურად განიხილება თემა, თუ ვინ დაიკავებს თანამდებობებს დონალდ ტრამპის ადმინისტრაციაში. როგორც გავლენიანი ამერიკული გამოცემა პოლიტიკო წერს, სახელმწიფო მდივანი შესაძლოა სენატის საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარე, ტენესის შტატის სენატორი ბობ კორკერი გახდეს. სენატორი კორკერი საქართველოს აქტიური მხარდამჭერია. ის იყო ერთ-ერთი ინიციატორი კანონპროექტის, რომელიც საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის ამერიკის შეერთებული შტატების ნატოს არაწესრიგებს თავარ მოკავშირეება დაღიარებას ითვალისწინებდა. კორკერი იყო ერთ-ერთი პირველი ამერიკელი მაღალჩინოსანი, ვინც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს საქართველოში ჩამოვიდა. ჯონ კერის კიდევ ერთ სავარაუდო შემცვლელად გამოცემა პოლიტიკო ასახელებს კონგრესის წარმომადგენელთა პალატის ყოფილ სპიკერს ნიუტ გინგრიჩს. სახელმწიფო მდივნის თანამდებობაზე ასევე გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩის ჯონ ბოლტონის კანდიდატურაც განიხილება. მადლობა, ქეთი ჩოხირი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ერთ-ორ ახირებულ პერსონაჟთან, მათ შორის პარტიის ხელმძღვანელობაში, მე არაფერი მინდა მქონდეს საერთო. ეს არის განცხადება ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილმა ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებზე საუბრისას გააკეთა. ვინ იგულისხმა უკრაინელმა პოლიტიკოსმა ახირებულ პერსონაჟებად ნაციონალურ მოძრაობაში, არც თავად მას და არც პარტიის ლიდერებს არ დაუკონკრეტებიათ. სააკაშვილის კრიტიკას დღეს პარტიაში მხოლოდ ლიდერთა ნაწილი გამოეხმაურა, ნაწილი კი სოციალურ ქსელში გავრცელებული განცხადებებით შემოიფარგლა. აღმოჩნდა, რომ პარტიის ერთი ნაწილი სააკაშვილის პოზიციას იზიარებს, ნაწილი კი კვლავ იმ გადაწყვეტილების მომხრეა, რომელიც პოლიტსაბჭომ მიიღო და პარლამენტში მუშაობის გაგრძელებას გულისხმობს. უკრაინელი პოლიტიკოსის განცხადებები, პარტიის ლიდერთა პოზიცია და პოლიტოლოგების შეფასება ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ნახეთ თამარ ციკლაურის რეპორტაჟში. მე აქ დიდ საქმეში ვარ უკრაინის ჩაბული, ძალიან დიდ საქმეში. დიდ საქმეში ჩართული უკრაინელი პოლიტიკოსი, როგორც საკუთარ თავს მიხეილ სააკაშვილი უწოდებს, უკრაინული საქმეების მიუხედავად საქართველოში საკუთარი თანაგუნდელების კრიტიკისთვის მაინც იცლის. ერთი-ორი ახირებული ნაციონალურ მოძრაობაში, დედის რძესავით შერგებული არჩევნების შედეგები და დემორალიზებული მხარდამჭერები. ასეთია 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებისა და პარტიაში მიმდინარე პროცესების შესახებ მიხეილ სააკაშვილისეული მოკლე რეზიუმე. დედის ძესავით შევირგეთ, ეს გაყალბება. ურჩევდი არ წასულიყო მეორე ტურზე, იმიტომ რომ ორმაგი იმედგაცრუება იქნებოდა და არა ერთმანეთს მაინც წავგლიჯავთო და რა თქმა უნდა მოხდა ის, რასაც ვარაუდობ, კი დაიწყესო. თითქოს არსებობს რაღაც 8 წლიანი ციკლი, 10 წლიანი ციკლი და თუნდაც დაველოდოთ, თურმე წინასწარ აქვთ გამოცხადებული დამარცხება მომავალში. ამ ახირებულ ერთ-ორ პერსონაჟთან, მათ შორის პარტიის ხელმძღვანელობის შიგნით, ხალხმა მინდა იცოდეს, მე არაფერი საერთო არ მინდა მქონდეს. სააკაშვილი არ აკონკრეტებს, ვინ არის ის ერთი-ორი ადამიანი, ვისთანაც მას პარტიაში თანამშრომლობა აღარ სურს.
სახელებსა და გვარებს არასახელებენ, თუმცა უკრაინელი პოლიტიკოსის აზრს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ნაწილი ეთანხმება. ჭეშმარიტების მონოპოლია, პირობითად ასე უწოდებს თაქთაქიშვილი პარტიაში იმ ადამიანების პოლიტიკას, რომელთა მოქმედების შედეგადაც მისი შეფასებით პარტიაში საღი აზრი აღარ დარჩა. ჩემი კოლეგების ვიწრო ჯგუფმა პარტიას თავს მოახვია რაღაც გაუგებარი ძალაუფლებისა და მართვის სტილი, სადაც ადგილი აღარ დარჩა აზრისთვის, common sense-ისთვის. ამის გამო მივედით იმდენად აბსურდულ მდგომარეობამდე, რომ ამ 1-2 ადამიანის დაჟინებული მოთხოვნით და პოლიცსაბჭოს სხვა წევრების პირადი ურთიერთობების დაშანტაჟებით მთავარი ოპოზიციური პარტიის პოლიცსაბჭო მიიღო ის სამარცხვინო, ანტიდასავლური, დამაზიანებელი და პირდაპირ მავნებლური განცხადება, რომლითაც საკუთარ ამომრჩეველსა და უერთგულეს მხარდამჭერებს დაერია. კოლექტიურად დაგმოდა საკუთარ ხალხს გაემიჯნა. ნაციონალური მოძრაობის ის ლიდერები კი, ვინც დღეს მედიასთან გამოჩნდა, მათ მიმართ სააკაშვილის კრიტიკაზე საპასუხოდ ამბობენ, რომ უკრაინელმა პოლიტიკოსმა უნდა გააცნობიეროს ის გადაწყვეტილება, რაც პარტიის პოლიცსაბჭო მიიღო. ამბობენ, რომ პარლამენტში შესვლისა და მეორე ტურში მონაწილეობის მიღება უმრავლესობის გადაწყვეტილებაა. კოლექტიურად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ქვეყნის ინტერესებს დღეს ჭირდება პარლამენტში შესვლა და ჭირდებოდა მეორე ტურში მონაწილეობა. როდესაც პარტია იღებს ესეთ გადაწყვეტილებას, თუნდაც კამათის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვალდებულები ვართ ეს გადაწყვეტილება შევასრულოთ, შევიდეთ პარლამენტში და გავაგრძელოთ მუშაობა ის, რაც ჭირდება დღეს ქვეყანას, მიუხედავად იმისა, მოსწონს ეს ვიღაცას თუ არა. პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხი, ეს არის ერთ-ერთი საკონდო საკითხი და ამ საკითხზე გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. მე უკვე მოახსენებ თავად იმაზე, რაც მნიშვნელოვნად მიმოჩნდა. არის თუ არა ერთ-ერთი ახირებული გიგაბოკერია ამ კითხვაზე არ პასუხობს, თუმცა ჟურნალისტებთან საუბრისას ამბობს, რომ ის იგივე აზრზე რჩება და იმავე გადაწყვეტილებას ემხრობა, რაც პოლიცსაბჭო მიიღო. არ გადმესმის ჩემი ზოგიერთი თანაგუნდელის, ლიდერის თუ მხარდამჭერის ემოცია და გაღიზიანებაც კი, მაგრამ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება იყო მეორე ტურებში ბრძოლა შედეგის მიუხედავად და პარლამენტში შესვლა, ჯერა რომ ქუჩაში პროცესების გადატანა ამ ძალადობის მიუხედავად იქნებოდა უკეთეს შემთხვევაში ორთქლის გამოშვება და არაფერი კარგს არ მოუტანდა არც ქვეყანას, ამ კონკრეტულ მომენტში არც პარტიას. კონკრეტული სახელები და გვარები არ სახელდება, თუმცა თუ მიხეილ სააკაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას გავითვალისწინებთ, არ არის გამორიცხული ერთო რახირებულ შორის ერთ-ერთად სააკაშვილმა გიგი უგულავა იგულისხმა. სწორედ მისი განცხადებიდან არის ის ციტატა, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა თანაგუნდელების კრიტიკისას გამოიყენა. 3 ნოემბერს ციხიდან გავრცელებულ განცხადებაში სწორედ უგულავა საუბრობდა პოლიტიკური მართლობის 8-10 წლიან ციკლზე და მიხეილ სააკაშვილის როლზე 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების პროცესში. საქართველოში პოლიტიკური მართლობის ციკლი 8 წელიწადს ორ საარჩევნო პერიოდს მოიცავს. ბედის ირონიით, მეორე ციკლი მუდმივად მარკესის პატრიარქის შემოდგომას ემსგავსება, რასაც იურიდიულად საკონსტიტუციო უმრავლესობას უწოდებთ. ცალკე საკითხია ჩვენი ხარვეზები თუ შეცდომები. არჩევნების პირველი ტურის შემდეგ ჩვენს მომხრეებში აქტიურად განიხილებოდა საკითხი, რა როლი ითამაშა მიშას მიერ დაანონსებულმა მეგადმოცურავ ზღვას. ჩემი აზრით, აქ სიმართლე შუაშია. ქართველი პოლიტიკოსების მიმართ კრიტიკულად განწყობილი უკრაინელი პოლიტიკოსი მიუხედავად მისი განცხადებებისა საქართველოში ჩამოსვლას ჯერ არ გეკმავს. პარტიის ნაწილს გამიჯნულმა მიხეილ სააკაშვილმა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ უკრაინულ მედია საშუალებებში სტუმრობისას უკვე რამდენჯერმე თქვა, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი მას საქართველოში ჩამოსვლა მოუწევს, ის კვლავ უკრაინაში დაბრუნდება. საქართველოში მყავს 600,000-მდე მხარდამჭერი, რომ ჩავიდე, იქ არის შეკერილი საქმე. მაბრალებენ თახის გახარჯვასა და 4 პიჯაკის ყიდვას. თეორიულად მაინც შეუძლიათ დამაკავონ, თუმცა ხალხი მესამე დღეს გამათავისუფლებს და მეორე დღეს მე ვიქნები ისევ უკრაინაში. ექსპერტების აზრით, იმის მიუხედავად, რომ მიხეილ სააკაშვილი თავს უკრაინელ პოლიტიკოსად მიიჩნევს, მას არ სურს დაკარგოს გავლენა საქართველოში საკუთარ პარტიაზე. თუმცა პოლიტოლოგების განცხადებით არ არის გამორიცხული ასეთმა განცხადებებმა და ღია დაპირისპირებამ პარტიის უკვე ოფიციალურად ორად გაყოფაც გამოიწვიოს. ამასთან ექსპერტთა ნაწილი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი ტყუის, როდესაც 600,000 მხარდამჭერზე საუბრობს. ატყობინებს აი ამ ბირთვს ხელმძღვანელობას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კონფრონტაცია უბრალოდ არ ჩაივლის, რომ წევრებს მოუწევთ ყრილობაზე ალბათ გარკვეული არჩევანის გაკეთება და ეს არჩევანი არ იქნება, ანუ აი ბჭყალებს ვთქვათ, სეპარატისტების სასარგებლოდ, რომელიც შეიძლება გახლიჩოს ნაციონალური მოძრაობა ორ პოლიტიკურ ორგანიზაციას, ორ პოლიტიკურ პარტიას. თვითონ სააკაშვილის შეცვლა რახან არ მოხდა და როგორც აგრესიული და იმპულსური იყო, ისეთივე დარჩა, ამიტომ იგი წამგებიანია ხოლო უმისოთ რეიტინგი არ აქვს. ზირო ამბარდეს და დაცემის მეტი სხვა შანსი არ აქვს. გადაწყვეტილება კი, რის გამოც მიხეილ სააკაშვილი თანაგუნდელებს აკრიტიკებს, პარტიის პოლიცსაბჭომ ხმათა უმრავლესობით მიიღო და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგების შესაბამისად პარტიის პარლამენტში შესვლასა და მეორე ტურში მონაწილეობა შეეხებოდა.
Президент Шаунабадес резиденции Сусаптхоби Самсахурис офицери адестурепс, ром 2006 წელს президенттан да тахалаяс даугегмави визити განხორციელდა. Прокуратурис информациит, სწორედ ამ შეხვედრაზე დაპირდა Михаил Саакашвили ახალაიას გირგლიანის მკვლელობის საქმეზე მსჯავრდებულების შეწყალებას. Михаил, президентის резиденции Сусаптхоби Самсахурис ყოფილი თანამშრომელი გივი აფცია ორი გირგლიანის საქმეზე იმ ეპიზოდთან დაკავშირებით დაიკითხა, რაზეც Михаил Саакашвилს უფლება მოსილების ბოროტად გამოყენების მუხლით ბრალი აქვს აღენებული. Აფცია ორმა განაცხადა, რომ ახალაიას ვიზიტი იყო დაუგეგმავი და დაცვის სამსახური წინასწარ არ ყოფილა ინფორმირებული. Რაც შეეხება გიგირგლიანის საქმეზე მსჯავრდებული ოთხი პირის შეწყალებას და ასევე სასჯელის განახევრებას, ეს აქტი ექსპრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა 2008 წლის ნოემბერში გამოსცეს. Სწორედ ამ აქტის საფუძველზე შესაძლებელი გახდა ვადამდე პირობით გათავისუფლების ამახლებრივი მექანიზმის გამოყენება და ისინი სასჯელის მოხდისგან გათავისუფლდნენ. Იყო ვიზიტი, მანქანა მოვიდა გამშვეპუნქტთან, რომელიც გავაჩერეთ. მძღოლმა ჩამოუწია შუშა, მითხრა, რომ არის დათა ახალაია. შევიხედე მძღოლის მხრიდან მანქანაში, დავინახე დათა ახალაია. შემდგომ გავაჩერე, იმიტომ რომ არ მქონდა ინფორმაცია, უნდა შესულიყო თუ არა. დაუკავშირდი ოპერატიულ მორიგეს. ოპერატიულ მორიგესგან მივიღე რამოდენიმე წუთის შემდეგ დასტური იმისა, რომ შემეშვა ეს მანქანა. ვკითხე, რომ თუ გაგთმეთ, კი არა გეთქვა მანქანაში, კიო. Там ძღოლის მხრიდან მომოწოდეს კალაშნიკოვის ავტომატი. Ამ ფაქტამდე ახალაია როდესმე სტუმრობდა პრეზიდენტს, თქვენ სულაში იმუნის ხო? ჩემ მე ყოველ შემთხვევაში არ შევსრებილვარო. დათა ახალაია იმყოფებოდა შავნაბადას პრეზიდენტის რეზიდენციაში დაუგეგმავი ვიზიტით. შესაბამისად თვითონის ფაქტი, რაც აქამდე იყო გამოკვლეული სასამართლოს მტკიცებულების სახით, რომ დათა ახალაია პრეზიდენტთან გაემართა შეწყალების პირობის მისაღებად გირგვლიანის საქმეზე მსჯავრდებულ პირთა მიმართ, ეს ფაქტი, მისვლის ფაქტი, მოწმის მიერ იქნა დადასტურებული. Ბრალდებულების ადვოკატების მტკიცებულების გამოქვეყნებით გაგრძელდა დღეს ეგრეთ წოდებული ნავთლუღი სპეცოპერაციის საქმის განხილვა. ბრალდებულ დათა ახალაიას ადვოკატის ცნობით მათ გააჩნიათ მოწმეთა ჩვენებები და ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ეგრეთ წოდებული ნავთლუღი სპეცოპერაციის დროს მოკლული ახალგაზრდების საქმეში ბრალდებულების უდანაშაულობას ადასტურებს. მათ შორის ადვოკატი საუბრობს პროკურატურის მიერ მოპოვებულ სპეცრაზმის ყოფილი ხელმძღვანელის შალვა თათუხაშვილის ჩვენებაზეც, რაც მისი თქმით ზეწოლის შედეგად არის მიღებული. თუმცა საპირისპიროს ამტკიცებს ბრალდების მხარე პროკურორის განცხადებით. Ჩალვა თათუხაშვილზე ზეწოლასთან დაკავშირებით ბრალდება უსაფუძვლოა, რადგან მას გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე ყოფილი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ ჩვენება უკვე დაწერილი ჰქონდა. თათუხაშვილთან დაკავშირებით ჩვენ წარმოვადგენთ მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებს, რომ ის დაზიანებები, რომელიც მის ხელზე აღენიშნებოდა, მის გვამზე აღენიშნებოდა, ხანდაზმულობით ემთხვევა იმ პერიოდს, როდესაც იგი იყო პროკურატურის შენობაში და განიცდიდა ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლას. აგრეთვე ჩვენ წარმოვადგენთ მტკიცებულება იმისი, რომ ექსპერტიზის დასკვნა, ჩატარებული ექსპერტო ქრუაშვილის მიერ სამხარეო ექსპერტიზის ბიუროში, არის გაყალბებული. რეალობა რჩება რეალობად. ექსპერტმა გეჯაძემ თავად განაცხადა არაერთხელ საჯარო კომენტარებშიც, მათ შორის, რომ მის მიერ გაცემული დასკვნის საგანი, ესე ვთქვათ, კვლევის საგანი არ იყო საიმისო, რომ ამ კვლევის საგანთან მიმართებით მას კატეგორიული ხასიათის დასკვნა გაეცა. საუბარია ფოტოსურათებზე და ფოტოსურათები არ წარმოადგენს სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის კვლევის საგანს. წლების განმავლობაში დაცვის მხარეს საუბრობს იმასთან დაკავშირებით, თითქოს და თათუხაშვილზე გამოძიებაში განხორციელდა და ზემოქმედება, მაგრამ მთავარი შეკითხვათ რჩება. ჯერ ერთი, რომ ამას ვერც ერთი მტკიცებულება ვერ ადასტურებს, მაგრამ მეორე, იყო თუ არა საერთოდ ლოგიკური ახსნა ზემოქმედების, რადგან თათუხაშვილმა მისცა გამოძიებას, მისთვის სასარგებლო ჩვენება ჯერ კიდევ ერთი თვით ადრე. ეროვნული ბანკის ოფიციალური კურსის მიხედვით 1 დოლარი 2,47 თეთრი ღირს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით ვალუტის კურსზე მოქმედებს როგორც სხვადასხვა გარიგებები, ასევე სხვადასხვა მოლოდინი. ლარის ბოლო დროინდელი გაუფასურების მიუხედავად, კობა გვენეტაძე ამბობს, რომ საშუალო ვადიან და ასევე გრძელვადიან პერიოდში ეროვნული ვალუტა გამყარდება. საქართველოში არის მცურავი კურსი და ძალიან რთულია, რომ მოკლევადიან ყევებზე გაკეთდეს ასეთი კომენტარი და ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ასეთი კომენტარი ძალიან დიდ რისკს შეიცავს.
Kurse mokmedebs svadasva garigebebi, romlebits aris, kurse mokmedebs svadasva molodinebi, romlebits arsebobs, da es qualaperi aris ertad asakhuli. Anu ikneba gaupasurebebi, ikneba gamqarebebi autsileblad, magram sashvalovadian periodchi da gzelovadian periodchi pikrop rom ჩვენ ვალუტას ეკნება გამყარების მიმართულება. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ დაზარალებული მეანაბრეების ისტორია, რა სამართლებრივი გზა აქვთ დაზარალებულებს, თემის გაგრძელება რამდენიმე წუთში დაგველოდით. საქართველოს მორაგბეთა ნაკრების ღია ვარჯიში მედიისთვის და მზადება ნოემბრის ტესტ მატჩებისთვის. რას შემადგენლობით ჩამოდის იაპონიის ნაკრები საქართველოში და როგორ ემზადებიან ბორჯღალოსნები მეტოქესთან შესახვედრად. როგორია საქართველოს მორაგბეთა ნაკრების შანსი და შეძლებს თუ არა ის ქართული რაგბის ისტორიაში პირველად მსოფლიო ათეულში მოხვედრას. ტესტ მატჩების განრიგი და ქართულ ბორჯღალოსანთა შეფასებები რეზი ხუთიშვილის რეპორტაჟში. 20-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. 30 მილიონი ამერიკული დოლარის დავალიანება და საფინანსო კომპანია საქართველოს დაზარალებული მეანაბრეები. კომპანიის კლიენტები საკუთარ თანხას ამ დრომდე ვერ იბრუნებენ. დღეს მეანაბრებმა საგანგებო განცხადება გააკეთეს და დახმარებისთვის აღმასრულებელ ხელისუფლებას, ეროვნულ ბანკს და სასამართლოს მიმართეს. როგორ აპირებს საფინანსო კომპანია ვალის დაბრუნებას და რას მოითხოვენ დაზარალებული მეანაბრეები? ნიკა მუგბანიანი, ზურაბ ატარიძე დეტალებით. საფინანსო კომპანია საქართველოს მუშაობა განაახლა, თუმცა დაზარალებული მეანაბრეები კომპანიისგან საკუთარი თანხის დაბრუნებას კვლავაც ელოდებიან. რას აპირებს კომპანია მეანაბრეებს ხელმძღვანელობისგან პასუხი ამ დრომდე არ მოუსმენიათ. დაზარალებულების საკუთარი ანაბრების დაბრუნებას ითხოვენ და სახელმწიფო ინსტიტუტებისა და ეროვნული ბანკის დახმარების იმედი აქვთ. საქართველოს მართველ პარტიას ქართულ ოცნებას, ქვეყნის საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას, პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს და ყველა სამართალდამცავ ორგანოს მივმართავთ საქართველოს სახელმწიფოს მოქალაქენი. 2568 ქართული ოჯახი მოტყუებული და განადგურებული საფინანსო კომპანია საქართველოს მიერ და ვითხოვთ სამართალს და გვერდით გომას სახელმწიფოს მხრიდან. 9 წელი ეს კომპანია ფუნქციონირებს. მოსახლეობისგან მიიზი და უამრავი მილიონობით თანხები, 25-30 მილიონზეა საუბარი. 6000 დაზარალებული მოქალაქეა და ეს არ არის კერძო მოქალაქესა და კომპანიას შორის, უკვე ცილდება ამ ფარგლებს ეს დავა. ამიტომ აუცილებლად ეს თანხები იქნება სახელმწიფოს კეთილინებაც, თვითონ ფერაძის პეტინებაც, რომ ეს თანხები ამ მოქალაქეებს გაუსწრეს ეტაპობრივად. საფინანსო კომპანიის კლიენტებმა დახმარებისთვის ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტებს მიმართეს. ცენტრმა რამდენიმე მეანაბრესთან დაკავშირებით მხარეებს შორის დადებული ხელშეკრულების შეწყვეტის მოთხოვნით სასამართლო დავა დაიწყო. ბოლო დროის განმავლობაში მოგმართა არაერთმა მოქალაქემ, ადამიანის უფლებათა ცენტრმა გარკვეულ ასეთ საქმეზე მოამზადა სარჩელი და მიმართა სასამართლოს, რათა შეწყვეტილიყო ხელშეკრულება იმ ნორმის საფუძველზე, რომელსაც ითვალისწინებს კანონმდებლობა, რომ თუ მხარეს შეექმნება ფინანსური პრობლემა და ეს ცნობილი გახდება მეორე მხარისათვის, მას უფლება აქვს მოითხოვოს წინასწარ ხელშეკრულების შეწყვეტა და თანხის უკან დაბრუნება. საქმეზე თაღლითობის მუხლით გამოძიებას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური აწარმოებს, თუმცა გამოძიების მიმდინარეობაზე ჯერჯერობით არ საუბრობენ. დაზარალებული მეანაბრეების საინიციატივო ჯგუფი უკვე შეხვდა ბიზნეს ომბუდსმენს, რომელმაც სიტუაციაში გასარკვევად ერთკვირიანი ვადა ითხოვა. თავად საფინანსო კომპანიის წარმომადგენლები ტელეკამერებთან არ გამოჩენილან. მეანაბრეების ინფორმაციით, კომპანიის დამფუძნებელ მერაბ ფერაძესა და მეანაბრეებს შორის შეხვედრა ორი დღის წინ შედგა, სადაც ფერაძე დაზარალებულებს დაჰპირდა, რომ საკუთარ ქონებას კომპანია საქართველოზე გადააფორმებს და დავალიანების ეტაპობრივად გასტუმრებას შეეცდება. არის რაღაც გეგმა და რაღაცის დადებითის მოლოდინი. შეთანხმება შედგება რაღაც ელვადიანის, ასე ვთქვათ, კრედიტის აღების ვარიანტია და მე ნელ-ნელა დაფარვის დაწყება. რომელი ბანკიდან? არ ვიცი, ახლა აღდგენი, მე კონკრეტი არ ვიცი. მიაღწევენ თუ არა შეთანხმებას მეანაბრეების საფინანსო კომპანიის დამფუძნებლებთან, ეს ორშაბათს გაირკვევა. მანამდე კი დახმარების თხოვნით სხვადასხვა უწყებებთან აქციების გამართვას აპირებენ. ეროვნულ ბანკში დღეს ამ თემაზე კომენტარი აღარ გაკეთებულა. რამდენიმე დღის წინ გავრცელებულ განცხადებაში კი ნათქვამი იყო, რომ მომხმარებელთა უფლებებისა და ინტერესების მაქსიმალურად დაცვის მიზნით ეროვნული ბანკის მიერ მთავრობასთან ერთობლივი მუშაობის შედეგად მომზადდა საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც სხვა პრობლემატურ საკითხთან ერთად ამ საკითხის დარეგულირებასაც ითვალისწინებს და მის განხილვას ახალი მოწვევის პარლამენტი სავარაუდოდ შეკრებისთანავე დაიწყებს.
Patriota Alliance Massa Constitution Sasamarthus Archelit Mimarta Patriota Bimichneven Rom Sakartolos Parliament Chesini Political Discriminatias Ganits Tienda, Hutis Natslot, Atimanda Tiegutrit. Patriota Alliance Sasa Constitution Sasamarthus Gans Archem, the Codex Sasutam, Hutemuklisara Constitution, Ratsnobasit Hos Romeritz, Parliament Chimanta Tabis Gadanatileba Sehebakla Sasa Constitution Sasamarthus Plenum Zia Damuki Debuli, Mirebs Torats Armuibashi Patriota Alliance Sarchels. Ჩვენ კონსტიტუციით გვეკუთვნოდა 6 მანდატი, ხოლო რომ არ ყოფილიყო ეს არაკონსტიტუციური ნორმა, რომელიც გვიკრძალავს ჩვენ გაუნაწილებელი მანდატების განაწილებაში მონაწილეობას, დამატებით უნდა მივიღო 10 მანდატი, 4 მანდატი. Სულ ჯამში ეს შეადგენდა 10 მანდატს. ჩვენი არგუმენტები ძირითადად მიმართული იყო იქეთ, რომ აღნიშნული ნორმა არ არის არაკონსტიტუციური, რომის წინააღმდეგობაში არ მოდის მე-14 მუხტა, რომელიც დისკრიმინაციულ მოპყრობას ითვალისწინებს კონკრეტული სუბიექტების მიმართ, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ ამ შემთხვევაში საარჩევნო სუბიექტები არ ექცევიან სამართლებრივად თანაბარ მდგომარეობაში კონკრეტული სამართალ ურთიერთობის მიმართ. NATO საქართველოს სწავლება 2016 მასშტაბური სწავლება, რომელშიც ნატოს 11 წევრი და 2 არაწევრი ქვეყანა იღებს მონაწილეობას 10 დღე გაგრძელდება. NATO საქართველოს სწავლების ისტორიაში პირველად წურთნებს საქართველოს შეერაღებული ძალების გენერალური შტაბი ხელმძღვანელობს. სწავლების დაწყებას პირველი გამოხმაურებები უკვე მოხდა, რას მოიცავს NATO საქართველოს წურთნები 2016. დეტალები ნახეთ ლიკა ალელიშვილის რეპორტაჟში. NATO საქართველოს მიერ ერთობლივად ჩატარებული წურთნების ისტორიაში პირველად სწავლებას საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი ხელმძღვანელობს. მასშტაბური სწავლება, რომელშიც საქართველოსთან ერთად ნატოს წევრი 11 და 2 არაწევრი ქვეყანა, სულ 250 სამხედრო მოსამსახურე მონაწილეობს, ოფიციალურად გაიხსნა. NATO საქართველოს სწავლება საუკეთესო შესაძლებლობაა ურთიერთ თავსებადობის გაზრდისა და შემდგომში საქართველოს კონტრიბუციისთვის საერთაშორისო მისიებში ავღანეთსა თუ სხვაგან. NATO საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში პირველად ხდება, როდესაც წურთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრი მრავალეროვნულ სწავლებას მასპინძლობს, რათა მხარი დაუჭიროს საქართველოს თავდაცვის ტრანსფორმაციას და ქართულ მხარეს უნიკალური წურთნისა და განვითარების შესაძლებლობები მისცეს. Სწავლების მიზანია საქართველოს, ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების პროფესიული ცოდნისა და უნარჩვევების განვითარება, რათა სამხედროებმა საერთაშორისო სწავლებებისა და ოპერაციების დროს ერთობლივად და შეთანხმებულად იმოქმედონ. სწავლების დასრულების შემდეგ საქართველოს შეიარაღებული ძალები კიდევ უფრო თავსებადი იქნება ნატოსთან და ჩვენი სამხედროები შეძლებენ ეფექტურად დაგეგმონ და კოორდინაცია გაუწიონ მრავალეროვნული ქვედანაყოფების კრიზისების მართვის ოპერაციების დროს. მნიშვნელოვანია ნატო საქართველოს სწავლების საქართველოში ჩატარება, იმიტომაც, რომ ეს დასტურია ნატოს მხრიდან მტკიცე მხარდაჭერის საქართველოს მისწრაფებებისადმი. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ძირითადი ჯგუფის ლიდერი პოლკოვნიკი ტორსტენ კიოლერი ამბობს, რომ ეს სწავლება საქართველოს მხრიდან ნატოსკენ წინ გადადგმული კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია. NATO სათაო ოფისი არის ძალიან დიდი შტაბეჭდილების ქვეშ, იმით რომ საქართველოს არსებითი პაკეტის ყველა პუნქტს ზედმიწევნით ახორციელებს. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას. NATO საქართველოს წვნები 2016 დიდ გამოცდილებას შესძენს საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, რომ უფრო თავსებადი იყოს ნატოს ძალებთან. ეს არის პირველი წვრთნა, როდესაც საქართველოს შეიარაღებული ძალები მთავარია დაგეგმვაში. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში მიიჩნევს, რომ ნატო საქართველოს თანამშრომლობაში ეს ერთ-ერთი საკვანძო მოვლენაა. ეს არის საკვანძო მოვლენა ნატო საქართველოს ხანგრძლივ და ღრმა თანამშრომლობაში, რაც შემდგომში ძლიერი თავდაცვისადმი, ასევე ნატოს ოპერაციებისა და საერთაშორისო ურთიერთობებისადმი საქართველოს ერთგულების აღიარებაა. ეს ასევე ასახავს ალიანსის მხარდაჭერას დაეხმაროს სტაბილურობის უზრუნველყოფაში, ცოდნისა და გამოცდილების გაზიარებაში და ჩვენი ძალების ერთობლივ მომზადებაში. ნატო საქართველოს სწავლება 2016 რიგით მეორე სწავლებაა, რომელიც ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ხორციელდება. პირველი წვრთნა Agile Spirit 2015 ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ყოველწლიურ ორმხრივ სწავლებაზე იყო დაფუძნებული, რომელმაც წელს უკვე ფორმატი შეიცვალა და ალიანსის წევრი და პარტნიორი ქვეყნების სამხედრო მოსამსახურეების მონაწილეობით ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ტარდება.
საქართველოს პრეზიდენტმა ავლაბრის რეზიდენციაში ტოლერანტობის კვირეული გახსნა და ეთნიკური უმცირესობის საკითხებზე მომზადებული ბროშურის პრეზენტაციას დაესწრო. ჟურნალში თავმოყრილია 30-ზე მეტი პროექტი, რომელიც ბოლო პერიოდში პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის დაფინანსებით განხორციელდა და რომლის მიზანიც ეთნიკური უმცირესობის ქართულ საზოგადოებაში ინტეგრაციაა. ქართული ენის კურსები, ვისწავლოთ ქართული, ქართულ ოსური სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, აფხაზეთის ვირტუალური არქივი, შეხვედრები მოსწავლეებთან ადრეული ქორწინების თემაზე. ბანკისის ხეობაში მცხოვრები ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობის პროექტი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ პროექტების, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის მხარდაჭერით განხორციელდა. დღესვე შემწყნარებლობისა და ასევე ტოლერანტობის ხელშეწყობისთვის გიორგი მარგველაშვილმა ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი და ფოკას მონასტრის წინამძღვარი ღირსების ორდენი დააჯილდოვა. როდესაც ჩვენ ვაძლიერებთ თანაარსებობას, ვაძლიერებთ მრავალხმოვანებას ამ ქვეყნისა, ჩვენ ვიღაცას ანგარიშს კი არ უწევთ, არამედ მადლობლები ვართ, რომ ყველანი ერთად შემძლე ვართ ძალიან ძლიერი საქართველოს შექმნის. დაჯილდოება როგორც წესი ძალიან სასიამოვნოა და იმედი მაქვს, რომ მხოლოდ დაჯილდოებით არ შემოიფარგლება სახელმწიფოს მზაობა ტოლერანტობის კულტურის ამაღლების საქმეში. ბოლო პროექტი, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხარდაჭერით განხორციელდა, ეს იყო პანკისელი ხალხის ინტეგრირება საქართველოში. პანკის ხეობის შესახებ არის სტერიოტიპები, თქვენ მოგეხსენებათ, სხვადასხვა შეხედულებები აქვს და ჩვენ ვეცადეთ, რომ მიგვეტანა ახლოს ამ ჩვენი თანამემამულეებისთვის, რომ ჩვენ ვიყავით ძალიან ისეთი სტუმართმოყვარე და ძალიან მშვიდობიანი ხალხი. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში იტალიური ბიბლიოთეკა გაიხსნა. გახსნას პარლამენტის თავმჯდომარე დავით ოსუფაშვილი იტალიის ელჩი საქართველოში ანტონიო ბარტოლი და ასევე ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი გიორგი კეკელიძე ესწრებოდნენ. ქართული იტალიური ლექსიკონის შემდგენლის სტეფანო პაულინის სახელობის ბიბლიოთეკა მესამე კორპუსის ლიბერტი დარბაზში განთავსდა და იტალიის ელჩო მას 5000-მდე წიგნი გადასცა. კითხულებს იტალიური ბიბლიოთეკით სარგებლობის საშუალება წიგნების აღწერისა და ბიბლიოთეკის დაკომპლექტების პროცესის სასრულებისთანავე ექნებათ. გახსნის შემდეგ დავით ოსუფაშვილმა ბიბლიოთეკის პირველ და მეორე კორპუსში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებიც დაათვალიერა. ხელანდელი ბიბლიოთეკის გახსნა არის ბევრი თვალსაზრისით მნიშვნელოვანი. ერთი მხრივ ეს არის უშუალოდ იტალიური ენით და კულტურით დაინტერესებული ადამიანებისთვის შესაბამისი სივრცე და მეორეც ეს არის ქვეყნებს შორის კულტურული ურთიერთობების კარგი ხიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელზეც დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი აეკება. ზოგადად წიგნს და ბიბლიოთეკას და ამ ტიპის დაწესებულებას სჭირდება მეტი ყურადღება სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით, რომ პარლამენტს მის მფარველობაში ყოფი ეროვნული ბიბლიოთეკა სათანადოდ დაეფასებინა და დარწმუნებული ვარ, პარლამენტის შემდგომი ახალი შემადგენლობა, მისი ხელმძღვანელები გააგრძელებენ ამ პროექტებს და ბოლომდე მიიყვანენ. იტალიის საელჩო მხარს უჭერს იტალიური ენისა და ლიტერატურის პოპულარიზაციას, ვინაიდან ვფიქრობთ, რომ სწორედ ეს არის გასაღები ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის განვითარებაში. ეს ბიბლიოთეკა მხოლოდ დასაწყისია. ჩვენ საჩუქრად გადავეცით ეროვნულ ბიბლიოთეკას 5000-მდე წიგნი და ვფიქრობთ, რომ წიგნების რაოდენობაც გაიზრდება და ბიბლიოთეკაც გაფართოვდება. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ნოემბერში სამ ტესტ მატჩს გამართავს. პირველ შეხვედრაში, რომელიც შაბათს ლოკომოტივზე გაიმართება, ქართველი ბორჟღალოსნები იაპონიის ნაკრებს დაუპირისპირდებიან და გამარჯვების შემთხვევაში მსოფლიო რეიტინგში პირველად მეათე ადგილს დაიკავებენ. მორაგბეების ღია ვარჯიშს რეზი ხუციშვილი ესწრებოდა. მომდევნო კვირას კი საქართველოს ნაკრები უკვე თბილისში სამოას მიიღებს. დასკვნით შეხვედრას კი 26 ნოემბერს შოტლანდიის ნაკრების წინააღმდეგ სტუმართ გამართავს. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ნოემბრის ტესტ მატჩებისთვის ემზადება. ნაკრები მზადებას შევარდენის სარაგბო ბაზაზე გადის. ტესტების პირველ მატჩს ქართველი ბორჯღალოსნები იაპონიის ნაკრების წინააღმდეგ გამართავენ. იმის მიუხედავად, რომ იაპონიის ნაკრების შემადგენლობაში ბევრი ახალი მოთამაშია გამოძახებული, ქართველი მორაგბეები მეტოქის სიძლიერეზე საუბრობენ. გამარჯვების შემთხვევაში საქართველოს ნაკრები ქართული რაგბის ისტორიაში პირველად მსოფლიო რაგბის რეიტინგის ათეულში შევა. ჩვენ რა თქმა უნდა დავამართოთ ჩვენ მონდომებს და ჩვენ ფიზიკური ძალის ხარჯზე. და ვითამაშოთ როგორც არასდროს გვითამაშია ეს. გამარჯვების შემთხვევაში ისტორიულ მეათე ადგილს მიუახლოვდებით კერა შევალთ დიდი მედიარი ათეულში და ეს იქნება რა ვიცი ჩვენთვის ძალიან დიდი წარმატება.
Тестების პირველ მატჩს Milton Heigis გუნდი შაბათს თბილისში მიხეილ მესხის სახელობის ლოკომოტივის სტადიონზე გამართავს. საქართველოს და იაპონიის ნაკრებები ერთმანეთისთვის საკმაოდ უხერხული მეტოქეები არიან. ბოლო შეხვედრაში, სადაც ქართველი და იაპონელი მორაგბეები ერთმანეთს მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე დაუპირისპირდნენ, გამარჯვება იაპონელებს დარჩა. ბოლო მსოფლიო თასის შემდეგ იაპონიასთან ჩვენი შეხვედრა ალბათ ძალიან საინტერესოა მაყურებელი. უთმენოდელი სამ შეხვედრას ჩვენ ოპტიმალური შემადგენლობით ვართ, ეროვნული ნაკრები ვემზადებით კარგად, ყველაფერი კარგად მიდის ჯერჯერობით. ნახო, დიდი იმედი მაქვს, რომ წარმატებით დამთავრდება ეს თამაში. ვფიქრობთ, რომ იგივე სიძლიერის გუნდია, რაც მსოფლიო თასზე იყო და ძალიან სანახაობრივი და კარგი საინტერესო თამაში იქნება. საქართველოს ეროვნული ნაკრები მატჩისთვის ოპტიმალური შემადგენლობით ემზადება ნაკრებს მცირეხნიანი პაუზის შემდეგ ერთ-ერთი ლიდერი ვიტო კოლელიშვილი დაუბრუნდა. საბრძოლო განწყობა ვემზადებით ყველა თამაშისთვის. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია. იაპონიასთან ბევრჯერ გვაქვს ნათამაშები, ძალიან სწრაფად აქვს თამაშობენ, დისციპლინირებული გუნდია. ნახოთ, ძალიან მაგარი თამაში იქნება, იმიტომ რომ ბოლო წუთამდე იბრძვიან. საქართველოსა და იაპონიას შორის დაგეგმილი ტესტ მატჩი ნოემბრის ტესტების ფარგლებში ერთადერთი მატჩი არ იქნება. ქართველ ბორჯგალოსნებს მომავალ კვირაში შერკინება და საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენა სამოას ნაკრებთან მოუწევს. ტესტების ბოლო შეხვედრას კი ქართველი ბორჯგალოსნები შოტლანდიის ნაკრებთან 26 ნოემბერს გამართავენ. ახლა რეკლამის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტი რა შეიცვლება საქართველო-ამერიკის ურთიერთობაში. საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე დავით ზალკარიანი უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. დაგველოდეთ. რა გამოწვევის წინაშე დგას მსოფლიო და როგორი იქნება ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკა მომავალი 4 წლის განმავლობაში? გადაიხედება თუ არა მსოფლიოს პოლიტიკური დღესწესრიგი და მოსალოდნელია თუ არა ამერიკა-რუსეთ შორის ურთიერთობის დათბობა? რას უნდა ველოდეთ ახალი ადმინისტრაციისგან და როგორი ამერიკა-საქართველოს ურთიერთობის პერსპექტივა? საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დავით ზალკალიანი 20:30-ში. 20:30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რა გამოწვევების წინაშე დგას მსოფლიო და როგორი იქნება ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკა მომდევნო 4 წლის განმავლობაში? გადაიხედება თუ არა მსოფლიოს პოლიტიკური დღესწესრიგი და მოსალოდნელია თუ არა ამერიკა-რუსეთ შორის ურთიერთობის დათბობა? რას უნდა ველოდოთ ახალი ადმინისტრაციისგან და როგორია ამერიკა-საქართველოს ურთიერთობის პერსპექტივა? 20:30 შეკითხვებს საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე დავით ზალკალიანი უპასუხებს. ბატონ დავით, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბუნებრივია დღესაც და სავარაუდოდ ერთი კვირის განმავლობაში რამდენიმე დღის განმავლობაში მაინც ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებული არჩევნები იქნება მთავარი თემა, დღის მთავარი თემა და სწორედ ამაზე მსურს ბუნებრივია თქვენთან საუბარი. ტრამპის წინასაარჩევნო პერიოდში გაკეთებული განცხადებები, ძალიან თვალსაჩინო, ძალიან ნათელი და განცხადებები, რომელსაც არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა მსოფლიოს სხვადასხვა ლიდერების მხრიდანაც. ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე თქვენგან მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, როგორი იქნება შტატების საგარეო პოლიტიკა? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბუნებრივია გეთანხმებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები უახლოეს პერიოდში იქნება საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღების ცენტრში, გამომდინარე იქიდან რომ ამერიკის შეერთებული შტატები გლობალურ პოლიტიკაში უაღრესად სერიოზული ქვეყანა და მოთამაშია. აქედან გამომდინარე ყველა ქვეყანა გაერთიანება დაინტერესებულია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოვლენები განვითარდეს ისთვის და ამ ორხრივი ურთიერთობებიდან და მრავალხრივი ურთიერთობების ფორმატიდან გამომდინარე ხელსაყრელ პირობებში. ბუნებრივია ჩვენს ამ კუთხით უყურებთ და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევიდან მიულოცო ამერიკელ ხალხს ის არჩევანი, რომელიც მათ გააკეთეს. ეს იყო არჩევანი, რომელიც ორიენტირებული იყო ცვლილებებზე. მოგეხსენებათ, რომ მთელი საარჩევნო კამპანიას ეს ლაიტმოტივად მისდევდა ლოზუნგი ცვლილებებზე ორიენტირებული და ასევე მიმართული იქითკენ, რომ არჩევნების შემდეგ ამერიკა გამოსულიყო კიდევ უფრო გაძლიერებული. ყოველივე ეს კი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ საქართველომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ ის ტემპი, რა ტემპით და ურთიერთობის დონე ქონდა გასულ პერიოდში და ბუნებრივია კიდევ უფრო უნდა გავაღრმავოთ ჩვენი ურთიერთობები ახალ ადმინისტრაციასთან. რა უნდა იყოს?
რა თქმა უნდა საქართველო სანამ პირველი რიგი 60-ანებზე ვისაუბრებდი ოდნავ უკან წავალ და გავიხსენებ იმ მართლა ძალიან სერიოზულ ფუნდამენტს და საფუძველს რომელიც ჩვენ ბოლო პერიოდში შევქმნით ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობაში მინდა ვთქვა რომ საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან აქვს სტრატეგიული პარტნიორობა ჩვენ გვაქვს საერთო პრინციპებზე და საერთო ხედვებზე დაფუძნებული სტრატეგიული პარტნიორობა აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ სწორედ ამ მიმართულებით განვითარდება ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობის ქარტია რომელიც მოიცავს ისეთ მიმართულებებს როგორიც არა თავდაცვა და უსაფრთხოება დემოკრატია და კარგი მართლობა ეკონომიკა ვაჭრობა ენერგეტიკა ხალხთა შორის ურთიერთობები კულტურა სწორედ ეს მიმართულებები იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენი უახლოესი პერიოდის უმთავრესი მიმართულებები აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ კარგი საფუძველი არის იმისა რომ ბოლო პერიოდში ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან განხორციელდა როგორც საქართველოში ძალიან მაღალი დონის ვიზიტები ისე საქართველოს მხრიდან მოგეხსენებათ საქართველოს პრემიერი საქართველოს პრეზიდენტი საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფებოდნენ ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში ჰქონდა ისტორიული ვიზიტი სახელმწიფო მდივნის კერის და ამ ვიზიტებს მოძდევდა ძალიან სერიოზული ხელშესახების შედეგები სწორედ ამ ხელშესახების შედეგებზე უნდა ავაგოთ ჩვენი შემდგომი ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან გავიხსენოთ თუნდაც ის მემორანდუმი რომელიც გაფორმდა სახელმწიფო მდივნის საქართველოსი ვიზიტის დროს რომელიც ითვალისწინებს თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში საქართველოს გაძლიერებას თუნდაც განათლების მიმართულებით დადებული მემორანდუმი ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული მჭიდრო ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ეკონომიკური და უსაფრთხოების კუთხით ეკონომიკური მიმართულების გაძლიერება გახლავთ ამჟამად არჩეული ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება საარჩევნო კამპანიის დროს და ვფიქრობ რომ ამ მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს შესაძლებლობები რომ განვითარდეს თანმიმდევრულად ამერიკის შეერთებულ შტატებთან ეკონომიკური ურთიერთობები საქართველოს მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს როგორც სატრანზიტო ქვეყანა ჩვენს ტერიტორიაზე გადის ძალიან სერიოზული გეოსტრატეგიული და ინფრასტრუქტურული პროექტები სადაც არის ამერიკის ინტერესი ამიტომ ჩვენი საქმიანობა ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან ამ მიმართულებებზე იქნება დაფუძნებული ჩვენ თუნდა დავანახოთ ჩვენი მნიშვნელობა, ჩვენი ფუნქცია რეგიონში, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელიც მითარდება და ეფუძნება დემოკრატიულ პრინციპებს, საქართველო არის ქვეყანა, რომელიც ახორციელებს დემოკრატიულ რეფორმებს, ამ მიმართულებით გვაქვს სერიოზული წარმატება, თუნდაც ბოლო არჩევნები, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობის და ჩვენი ამერიკელი პარტნიორობის მხრიდან იქნა შეფასებული, როგორც უაღრესად წარმატებული და მაჩვენებელი საქართველოს დემოკრატიის მაღალი ხარისხის და გარდა ამისა, ჩვენი თანამშრომლობა მოლოდეთ იგივე იმ მიმართულებებს რომელიც ჩვენ ჩამოთვალე გვაქვს სერიოზული საფუძველი და ამ მიმართულებით კიდევ უფრო უნდა განვავითაროთ და გავახმაროთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენი ურთიერთობა. გასაგებია მსოფლიო ლიდერების გამოხმაურებასთან დაკავშირებითაც უნდა გითხოთ. მათ არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია, მაგათაც ფრანსუა ოლანდმა განაცხადა რომ ტრამპის გამარჯვება გაურკვევლობის პერიოდი იქნება, მარტინ შულცი ამბობს რომ საგარეო პოლიტიკაზე ბევრი პასუხი გაუცემელი შეკითხვა არსებობს. ამ ტიპის განცხადებები, ამ ტიპის შეფასებები, როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა? მე არ მინდა ახლა გავაკეთო ჩემი კომენტარი იმ შეფასებებზე რომელიც გაკეთდა სოფლიო სხვადასხვა ლიდერების მხრიდან ჩვენ ბუნებრივია ჩვენი ინტერესები და სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ვიმოქმედოთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და აღვნიშნო რომ საქართველოს აქვს ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან მკაფიო მყარი ორპარტიული მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი არის მხარდაჭერილი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ბოლო 25 წლის მანძილზე ჩვენი დამოუკიდებლობის პირველი დღეებიდანვე და განსაკუთრებით მაღალ დონეზე იყო ეს ბოლო პერიოდში, როდესაც როგორც დემოკრატი ისე რესპუბლიკელი სენატორების და კონგრესმენების მხრიდან უამრავი განცხადება გაკეთდა ამ მიმართულებით. იყო ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუცია, რომელმაც მხარი დაუჭირა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ამიტომ მე ვფიქრობ რომ
უფრო ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ურთიერთობები, არა მარტო ჩვენი ურთიერთობები, იგივე ვთქვათ, მრავალმხრივ ფორმატში ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა იქნება თანმიმდევრული და ტრამპის პირველი განცხადებები, რომელიც უკვე მან პრეზიდენტად არჩევის შემდეგ გააკეთა, მაძლევს მე იმის თქმის საშუალებას და რწმენას, რომ ეს ურთიერთობები იქნება მოყვანილი იმ ფორმებში და იმ შესაბამის ჩარჩოებში, რომელიც აქამდე იყო და კიდევ უფრო გამტკიცებული. ამ ტრამპის მიერ პირველი განცხადებები, რომ ის გადადგამს, მოწოდინებულია, რომ ყველა პარტნიორ ქვეყანასთან განავითაროს სამართლიანი თანასწორი ურთიერთობები, ფიქრობ, რომ ამის თქმის საფუძველს გვაძლევს და დარწმუნებული ვარ, რომ ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების შემდგომი ნაბიჯები, მას შემდეგ რაც ბუნებრივია ჩამოყალიბდება ადმინისტრაცია და ეს გარდამავალი პერიოდი რამდენიმე ხანს გაგრძელდება, ფიქრობ, რომ უკვე თანმიმდევრული მყარი ნაბიჯებით წავა ამერიკის შეერთებული შტატები მის პარტნიორ ქვეყნებთან ამ ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავების მიმართულებით. ბატონ დავით, როდესაც იგივე მარტინ შულცი საგარეო მიმართულებით პასუხ გაუცემელ შეკითხვებზე საუბრობს და ამბობს, რომ არსებობს ასეთი შეკითხვები, საინტერესოა, თქვენ როგორ ფიქრობთ, ხომ არ განაპირობა თუნდა წინასაარჩევნო პერიოდში დონალდ ტრამპის განცხადება ყირიმთან დაკავშირებით, სადაც აცხადებს მედიაში ხოლმე შემთხვევაში ასე არის გავრცელებული, ამბობს, რომ პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში ტრამპი ყირიმს რუსეთის ნაწილად აღიარებს და დაწესებულ სანქციებსაც მოხსნის. თუმცა აქ მე მგონი რამდენად არის იმის შესაძლებლობა, რომ წინასაარჩევნო კამპანიაში გაკეთებული განცხადებები იქცეს რეალობად? ისი განცხადებების მის ინტერპრეტაციასთან შესაძლოა იყოს საუბარი, რადგანაც ფიქრობ, რომ საარჩევნო პერიოდის შემდეგ, უკვე მას შემდეგ რაც დაიწყება ადმინისტრაციის ჩამოყალიბება, გაკეთდება ძალიან მკაფიო განცხადებები, ყველა საერთაშორისო, რომელიც დაფუძნებული იქნება ამ საერთაშორისო სამართლის ნორმების პატივისცემაზე და ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს იმ პოლიტიკას, რომელიც მას ჰქონდა მის პარტნიორ ქვეყნებთან მიმართებაში, ასევე რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში და ასევე ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში. თქვენ აღნიშნეთ, რომ 25 წლის განმავლობაში საქართველოს სუვერენიტეტს აღიარებდა ამერიკის შეერთებული შტატები, მეგობრობა გვაკავშირებს და ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და საამაულოდაც იქნება იგივე თუნდაც აფხაზეთის და ცხინვალის გათვალისწინებით. როდესაც ყირიმზე და აი ამ ტიპის განცხადებებზე საუბრობთ, შეგვიძლია თუ არა პარალელი გავაბლოთ საქართველოსთან მიმართებაში? ჩვენს გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები. იცით, გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები და ამერიკის შეერთებული შტატები მუდმივად მე განაცხადე და აკეთებდა და კვლავაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მხარდაჭერი იქნება და ეს ურთიერთობები არის დაფუძნებული საერთაშორისო სამართლის ნორმის პრინციპების პატივისცემაზე. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ არ მოხდება რომელიმე ქვეყნის ხარჯზე რაღაც ურთიერთობების გადახედვა სხვა ქვეყანასთან მიმართებაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ საარჩევნო კამპანია დასრულდა და შემდგომი პერიოდი დაგვანახებს ჩვენ, რომ ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატები ისეთივე თანმიმდევრული იქნება, როგორც აქამდე. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა დონალდ ტრამპს არჩევნებში გამარჯვება მიულოცა და ნათქვამია, მე მინდა ციტატა წავიკითხო, რუსეთი მზადა ყველაფერი გააკეთოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის ნორმალიზებისთვის მოსკოვსა და ვაშინგტონ შორის კონსტრუქციული დიალოგის წარმართვა, რომელიც დამყარებული იქნება თანასწორობის პრინციპზე, ურთიერთ პატივისცემასა და ასევე ერთმანეთის პოზიციების რეალურად გათვალისწინებაზე, უპასუხებს ჩვენი ქვეყნების ხალხებისა და მთელი მსოფლიო საზოგადოების ინტერესს. როგორ წარმოგიდგენიათ, ბატონ დავით, ამ ურთიერთობის განვითარება და რა უნდა იყოს სოფლიო საზოგადოების ინტერესზე პასუხი? იცით, თქვენ რომ გადახედოთ ისტორიას, თუნდაც აი ამერიკის ბოლო პრეზიდენტების გამონათქვამებს, თუნდაც მათი პირველი გადატვირთვის პოლიტიკა, იგივე ბუშის ქმედებები თავისი საპრეზიდენტო ვადის პირველ ვადაში,
ყველაფერი ეს მიმართული იყო ამ ურთიერთობის და ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ახალი პრეზიდენტი ყოველთვის ცდილობს ამ ურთიერთობის ნორმალიზებას და ამ რა თქმა უნდა რა უნდა იყოს საწინააღმდეგო რა უნდა კონდეს საერთაშორისო თანამეგობრობას იმისა თუ ამ ურთიერთობის ნორმალიზაციისკენ გადაიდგმება ნაბიჯები. ძალიან ძნელია ვივარაუდოთ დღევანდელი გადმოსახედიდან თუ როგორ იქნება ეს ურთიერთობები თუნდაც ვთქვათ 1 წლის მერე, 2 წლის მერე. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ ნაბიჯებზე, ურთიერთ თანხმედრ ნაბიჯებზე და ნაბიჯების გადაიდგმება ამერიკის შეერთებული შტატების და სხვა პარტნიორი ქვეყნების მხრიდან. ამიტომ ვარაუდები მე გამიჭირდება ახლა ვთქვათ შევაფასო თუ როგორი იქნება ეს ურთიერთობები, დაახლოვდება ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ურთიერთობები უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში თუ არა. ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმ ქმედებებზე, იმ ნაბიჯებზე, რა ნაბიჯების გადაიდგმება, ვთქვათ და რა ნაბიჯებითაც გამყარდება ის დეკლარაციები და ის განცხადებები, რაც იყო აქამდე გაცხადებული. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა დაველოდოთ მოვლენებს და ვნახოთ თუ რა კონკრეტული ქმედებები და ნაბიჯები იქნება გადადგმული როგორც ერთი, ისე მეორე მხარის მხრიდან. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ბატონ დავითს ძალიან ცოტა დრო დაგრჩა და მინდა რომ კიდევ ერთი საკითხი მოვასწრო ტრამპის ადმინისტრაციაში სახელმწიფო მდივნის თანამდებობა შესაძლოა ტენესის შტატის სენატორმა ბობ კორკერმა დაიკავოს. როგორ განვითარდება პროცესები იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო მდივანი გახდა კორკი? იცით, ახლა ძნელია პირდაპირ ვთქვათ, რომ ვინ დაიკავებს. ეს არის ის, ასე ვთქვათ, პრესაში გააკეთებული ვარაუდები, რომელსაც ჩვენ დღეს ვისმენთ. ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ ვარაუდებია. ბუნებრივია, სახელდება უამრავი კანდიდატურა. იგივე თქვათ, კორკერთან ჩვენ ქონია ურთიერთობა, რამდენჯერმე იყო შეხვედრა უმაღლეს დონეზე და ბუნებრივია, კორკერი არის საქართველოს მხარდამჭერი. არაერთი განცხადება გაუკეთებია მას საქართველოს მხარდამჭერი განცხადება. ისე როგორც 4-ზე მეტი განცხადება გაკეთდა ბოლო პერიოდში სხვადასხვა წარმომადგენლობითი და ზედა პალატის კონგრესის და სენატის წარმომადგენლების მხრიდან. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს აქვს ძალიან სერიოზული, თქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ორპარტიული კაფიო მხარდაჭერა. და ეს მიმყარებს მე რწმენას, განვაცხადო, რომ ის ადმინისტრაცია, რომელიც დაკომპლექტდება უახლოეს პერიოდში, გააგრძელებს იმ პოლიტიკას და კიდევ უფრო ახალ დონეზე აიყვანს საქართველოსთან ურთიერთობას, რომელიც ბოლო პერიოდში ჩვენ ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ძალიან დიდი მადლობა, რომ გავი ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. 20-30-ის შეკითხვებს დავით ზალკალიანი პასუხობდა. რეკლამის შემდეგ რა შეიძლება ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამაში? მეცხრე მოწვევის პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეობის კანდიდატი აკაკი ზოიძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. დაგველოდით. რა ხარვეზები აქვს ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამას და როგორია პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის მომავალი ხელმძღვანელის გეგმები? როგორ უნდა განხორციელდეს პროგრამის მართვა და ბიუჯეტის მიზნობრივი ხარჯვა? შეიძლება თუ არა საავადმყოფოების დაფინანსების სისტემა? როგორ შეძლებენ მოქალაქეები ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების მიღებას და დაემატება თუ არა პროგრამას მედიკამენტების დაფინანსების კომპონენტი? 20-30 შეკითხვებს ქართული ოცნების პოლიცაბჭოს წევრი აკაკი ზოიძე უპასუხებს. 20-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. რა ხარვეზები აქვს ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამას და როგორია პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის მომავალი ხელმძღვანელის გეგმები? როგორ უნდა განხორციელდეს პროგრამის მართვა და ბიუჯეტის მიზნობრივი ხარჯვა? შეიძლება თუ არა საავადმყოფოების დაფინანსების სისტემა? როგორ შეძლებენ მოქალაქეები ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების მიღებას და დაემატება თუ არა პროგრამას მედიკამენტების დაფინანსების კომპონენტი? 20-30 შეკითხვებს ქართული ოცნების პოლიცაბჭოს წევრი აკაკი ზოიძე უპასუხებს. ბატონო აკაკი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. პარლამენტში უკვე ცნობილია, რომ ჯანდაცვის კომიტეტს უხელმძღვანელებთ სწორედ თქვენ. საინტერესოა, რა საკითხებზე მუშაობთ და რა თემები, რა საკითხები იქნება ის პირველი, რასაც თქვენ გაიტანთ პარლამენტში განსახილება? მოგესალმებით, გავიტანე მაკა. პირველი, მიესალმე ტელემაყურებელს, პირველი ნაბიჯი იქნება, რა თქმა უნდა, იმ სამუშაო გეგმის დასახვა და რეალურად გრძელვადიან შედარებით გეგმის ხედვის დასახვა, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენ გეგმაზომიერად განახორციელოთ ის პროგრამა, რაც ქართულ ოცნებას ჰქონდა წინა საარჩევნო, საკმაოდ ამბიციური, იმავე დროს რეალისტური.
და ჩვენი გეგმა ალბათ ესეთი სტრატეგიული პოლიტიკის გეგმა როგორც ჯანმრთელობის დაცვის, ესე სოციალური დაცვისთვის, შრომითი ურთიერთობებისთვის იქნება სწორედ 4 წლით საშუალოვადიან და შეიძლება უფრო გრძელვადიან ჰორიზონტშიც. ანუ ჩვენთვის თავარია რომ ამ სფეროებში განხორციელდეს გეგმაზომიერი ქმედებები, რომლებიც კი, ზოგადი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ლიბერალისტვის მიცემული ინტერვიუ უნდა გავიხსენო ბატონო კაკსა, თქვენ საუბრობდით საავადმყოფოების დაფინანსების ახალ სისტემაზე და ასევე გლობალურ ბიუჯეტზე. ანუ რა სისტემა ეს და რას გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ გლობალურ ბიუჯეტზე? ხო, აი, სწორედ ჯანდაც მიმართულებით, აი, რამოდენიმე საკითხი რომელიც უნდა გადაწყდეს. მათ შორის ანუ რეფორმის შემდგომი ეტაპი საყოველთაო ჯანდაცვის, აი, სწორედ ეხება გლობალურ ბიუჯეტს. ეს გახლავთ მეთოდი, რომელსაც გამოიყენებს ევროპის თითქმის ყველა ქვეყანა და ასევე ბევრი სხვა განვითარებული ქვეყანა, რომელიც დღესდღეობით მიჩნეულია ყველაზე უფრო ოპტიმალურ მეთოდად, რათა ჩვენ ერთი მხრივ მოახდინოთ ხარჯების შეკავება, მეორე მხრივ უზრუნველყოთ ხარისხი სამედიცინო მომსახურების მიწოდებული და ამ შემთხვევაში თქვათ მოახდინოთ ასევე პროგნოზირება, როგორც ეს ხარჯები პროგნოზირებადი იყოს, როგორც მიმწოდებლისთვის სამედიცინო, ასევე შემსყიდველისთვის სახელმწიფოს. ამდენად არის შესაძლებელი, რომ თქვა ესეთ მოკლე დროში მოახერხოთ ესე ჩაშლა ამ საკითხის, ანუ დამატებითი სამსახურები შეიქმნება ამისთვის, როგორ მოხდება, თუნდაც იგივე მონიტორინგი საავადმყოფოების. ანუ ჩვენ ამ 3 წლის განმავლობაში დაგროვდა გარკვეული გამოცდილება, სტატისტიკა, რა მოცულობის ასე თქვა, მომსახურება მიეწოდება პაციენტებს, თითოეული დაწესებულებას რა დონის და რა რესურსტევადობის მომსახურებას წევს, ამ მონაცემის საფუძველზე მოხდება გათვლა იმისი, თუ დაახლოებით რა მოცულობის ბიუჯეტი უნდა ქონდეს თითოეულ დაწესებულებას, მოხდება წინასწარ მოლაპარაკება შემსყიდლო სოციალური მომსახურების სააგენტოსა და ამ დაწესებულებებს შორის და შეჯერდება. მე უნდა გარკვეული ეს წინასწარ ცნობილი იქნება, რა თანხა უნდა გადაუხადოს ამ ათომ დაწესებულებას და უკვე მე თუ მოხდება ამ თანხის გადახარჯვა, უნდა დაასაბუთოს ამ დაწესებულებამ, თუ რატომ მოხდა ეს თანხის გადახარჯვა, თუ არ იყო რაიმე განსაკუთრებული შემთხვევა. ამითი პროგნოზირება იზრდება, როგორც პროგნოზირებადობა იზრდება, როგორც შემსყიდველისთვის, სახელმწიფოსთვის, ასევე თვითონ საავადმყოფოსთვის და დაწესებულებისთვის, რომ მათ შეეძლოთ ოპტიმალურად დაგეგმონ თავიანთ საკუთარი ხარჯების ხელფასების ზრუნვად გაცემა, შესაბამისი საინვესტიციო შესაძლებლობის უზრუნველყოფა, მომსახურების გაფართოება და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ეს გამოიყენებ თქვი სოფლიო ყველა სოფლიოს ყველა ქვეყანაში, ამაზე გადასვლას დრო დაჭირდება, რა თქმა უნდა. დაახლოებით 1 წელი გარდამავალი პერიოდი იქნება, დაიწყება ჯერ გარკვეული მიმართულების მიხედვით და მე ეს სისტემა გადავა. როდესაც მაინტერესებს, იქნება ის თქვა სისტემურად ამოქმედება თუ იქნება საპილოტე მიმართულება? არა, ალბათ სისტემურად ამოქმედება საბოლოო ჯამში, დაახლოებით 2 წლის მერე. 1 წლის განმავლობაში თქვა შეიძლება შობიარობის პროგრამიდან დაიწყოს და მე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში თქვა დიდ ქალაქებში. ანუ ამაზე ყველაფერზე შესთანხმებელია ეს თემა. სამინისტრო ინტენსიურად მუშაობს. ეს ჩემი ასე თქვათ პირადი და ახალი ინიციატივა არ გახლავთ. დიაგნოზთან შეჭიდულ ჯგუფების მიხედვით მოხდება ამ შემთხვევაში დაფინანსება, ეგრეთ წოდებული DRG. ეს არის სისტემა, რომ ძალიან მარტივად რო ვთქვა, გლობალური ბიუჯეტი არის გადახდის სისტემა, მას შეიძლება DRG არ განფასების. ანუ მოცულობის განფასება ხდება აი რაღაც ქულების სისტემით, რომელთაც ვთქვათ შეწონ ერთმანეთ შეედრება ქირურგიული შემთხვევა, თერაპიულ შემთხვევას, კარდიოქირურგიულ შემთხვევას, რომ ძვირი უნდა აღირდეს და მეტი ქულა უკონდეს, თქვათ, ვიდრე თერაპიულ შემთხვევას. და აი ამის მიხედვით შედგება, მერე კონსტრუირდება თითოეული დაწესებულების ბიუჯეტი. ანუ ეს არის იდეა. ეს ეყრდნობა წარსულ გამოცდილებას. ასეთ სისტემა მოქმედებს, როგორც გითხარით, ბევრ ქვეყანაში, თქვათ, გერმანიაში ყოველ 3 წელიწადს მერე იკრიბება ჰოსპიტალების ასოციაცია, კი, ჰოსპიტალების ასოციაცია, სოციალური დაზღვევის ასოციაცია, ანუ ვინც არის გადამხდელი, სოციალური დაზღვევის ფონდების ასოციაცია და ექიმების ასოციაცია და თანხდებიან მერე ფასზე. ანუ ქულები ცნობილი იქნება და იმის დამხედრით ინფლაცია არის, თქვათ, ახალი ტექნოლოგიების შემოვიდა, შეიძლება ყოველწლიურად ფასები გადაიხედოს, მაგრამ ეს არის უკვე წყობრი სისტემა. 24 წლიან პერიოდთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, რა ხარვეზები გამოიკვეთ ამ 4 წლიან პერიოდის განმავლობაში, თუნდაც იგივე საყოველთაო დაზღვევის პროგრამაში. მინდა ვთქვა, ხარვეზები, რომელიც თქვენ დაინახეთ. ხო, აი რეალურად ყველაზე უფრო
შედარებით პრობლემატური თემა იყოს, რომ ჩვენ ეს რეფორმა პრინციპი შემოვიდა ძალიან მასშტაბური, იმავდროულად ძალიან საჭირო ადამიანებისთვის, მაგრამ როდესაც რეფორმა ასეთი მასშტაბის რეფორმას აკეთებ, ვთქვათ, რამდენიმე წლიან მომზადების გარეშე გარდაუვალია გარკვეული ხარვეზები, რომლებიც წინასწარ ვერც გაითვალისწინებთ. აი სწორედ ასეთ ტიპის ხარვეზებია ეს, რომ დღეს ჩვენ გვაქვს საფრთხე იმისი, რომ თუ ასეთი გზით წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებს, დაახლოებით ასეთი სისტემა აქვს, როდესაც გაქვს თავისუფალი არჩევანი, ამ შემთხვევაში პაციენტი მიდის და თქვათ ნებისმიერ დაცებულებაში იღებს ამ მომსახურებას და იმავდროულად არაფერი შეზღუდვა არ აქვს, რამდენად დასაბუთებულია რა დაუსაბუთებელია თქვათ ეს ჩარევა, ამაზე მონიტორინგი წარმოებს, მაგრამ ახლა 25 ადამიანით ვერ გააკეთებ 2.400.000 შემთხვევის ასე თქვათ გადახედვას, ხო, რომელიც იყო ბოლო 4 წელს განმავლობაში, ეს შეუძლებელია. ამის გამო უკვე უჩდებათ мотиваცია გარკვეულ მიმწოდებლებს, როგორც თავსოფლიოში, როდესაც ასეთი სისტემა მოქმედებს, რომ მათ ისინი ზედმეტად შემოქმედებითად მიუდგნენ ხშირ შემთხვევაში. Ну, რო თქვა, მოხდეს რაღაც საბუთებში მიტითება, გაბერვა, ან თქვა, გეგმიური შემთხვევა, განხილული გვას სხვა შემთხვევა. მარტივად გაცილებით მაღალ ან ზღავ ხარჯად დაფიქსირდეს დოკუმენტებში, რომ რეალური ღირებულება. ხო, ან მეორე შემთხვევა, როდესაც მაგალითად თიაქარის გამო მოცდა უწევს ადამიანს, ეს ჩოლებრივი თიაქარი შეიძლება 6-7 თვე მოიცადო, მაშინ როდესაც ჩაჭედილი თიაქარი უკვე არის მწავა შემთხვევა და უნდა იყოს აუცილებლად დაუყოვნებლივი გაკეთებული. ანუ აქ არის კომპლექსური მომენტები, არ მხოლოდ ის, რომ თქვათ სამეცნიერო დაწესებულება ყველა იტყვება ან რაღაცა თქვათ ფალსიფიცირებას აკეთებს დოკუმენტაციას. არ, აქ არის ელემენტარული თემა იმისი, რომ თუ სახელმწიფო მაგალითად ფასებს დაუკლებს, როგორც მოხდა, თქვათ რაღაც ტარიფები მოხდა გათანაბრება, იმ ტარიფის ამოღება ცდილობს იმითი, რომ ასაბუთებს უფრო მეტი რთული შემთხვევა ქონდა, ამ შემთხვევაში წავა შემთხვევა, რომ იგივე მოცულობის დაფინანსება მიიღოს. ანუ ეს არის ხარვეზები დაფინანსების მეთოდში, იმიტომ რომ და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს გლობალური ბიუჯეტზე გადასვლა, DRG-ს მეთოდზე გადასვლა ხელშეუწყობს ამ ხარვეზის აღმოფხვრას, მაშინ мотиваცია ისპობა უბრალოდ ამ მოტყუებისთვის, ან ფალსიფიცირებისთვის, ან დიაგნოზის გამწვავებისთვის. ამ შემთხვევაში პარტნიორები არიან სრულფასოვანი მიმწოდებელი და შემსყიდველი და ორივე ზრუნავს იმაზე, რომ იმ მოცულობის ბიუჯეტი მიიღოს დაცულებულ, რომელზეც იყო შეთანხმებული. ყველაზე საინტერესო არის ბუნებრივია მოქალაქეების მდგომარეობა, როგორი იქნება აი ამ ცვლილებების შედეგად. გულისხმობ რას? ექნება თუ არა მოქალაქეებს, რომ ნებისმიერ კლინიკას მიმართონ სურვილის შემთხვევაში და საჭიროების შემთხვევაში, თუ იქნება კონკრეტული საავადმყოფოები, სადაც იქნებიან ვალდებულები, რომ ოპერაციის საჭიროების შემთხვევაში აი ამ კონკრეტულ საავადმყოფოში უნდა მივიდნენ. ნუ გეგმიურ შემთხვევაში რჩება არჩევნის თავისუფლება. აქ საუბარი არის ერთადერთი მწავე შემთხვევების დროს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ზომა მოკლევადიანი, სადამ გადავალ ჩვენ გლობალურ ბიუჯეტზე, როგორც თქვით, ამას 2 წელიწადი, 3 წელიწადი მაინც დაჭირდება. მანამდე აუცილებელია შევაკავოთ ჩვენი ხარჯები, რომლებიც ჩვენ დღეს გვაქვს. ახლა ბოლო პერიოდში დაახლოებით 55 კლინიკა გაიხსნა მარტო ქალაქ თბილისში ბოლო 6 თვის განმავლობაში. ეს ძალიან მისასალამებელი ფაქტია, ახალი სამუშაო ადგილებია, ბიზნესის განვითარება, მაგრამ არსებობს გონერული ეჭვი, რომ ხშირ შემთხვევაში ეს ნაწილი ამ კლინიკებს, რა თქმა უნდა, ყველა არა, გადაქცეული არის ელემენტარულად საამქრო, სხვა სახელს ვერ უწოდებ, რომელიც ფულს აკეთებს სახელმწიფოს ხარჯზე. ანუ ხდება იქ ავანტყოფის მიყვანა, ხელოვნურად დამძიმება ისეთი პაციენტისთვის, ასე ვთქვათ, პაციენტის დაწვენა და მერე მისი გაფორმება, რომ ეს არის მწვავე შემთხვევა, რომელსაც სრულად არ ჭირდება გადაუდებელი დახმარება და მერე ისტორია არის შესანიშნავად გაფორმებული, მოთხოვნა არის კარგად გაფორმებული. ვინ იღებს გადაწყვეტილებას, რომ კონკრეტულად იმ კონკრეტულ კლინიკაში უნდა მიიყვანოს პაციენტი? დღეს სასწრაფო დახმარება, მაგრამ არსებობს ასევე თვითდინებით მისული, რომელიც ფორმდება როგორც წვავე. ანუ თავის მანქანით მივიდა ადამიანი, გაფორმდება, რომ მოვიდა წვავე გულის, ასე ვთქვათ, წვავე ჩივილებით, მიოკარდიული ინფარქტზე ეჭვია, ან ვთქვათ, არის წვავე გულის, ასე ვთქვათ, უკმარისობა და ამის ფონზე ხდება უკვე მეორე ისტორიის გაფორმება და ახლა ტექნიკურ დეტალებში რა წავიდეთ, მან პრობლემა არის ესეთი, რომ ერთი მხრივ შეიძლება ითქვას, რომ კორუფციულ დანაშაულსაა. ამ კორუფციული არ არის, ესეთ რამე ხდება თელოსოფლიოში. ეს არის ჩოლებრი, როდესაც ტოვებ, ასე ვთქვათ, ხრელს იმისათვის, რომ ეს გამოყენებული იქნას,
მაქსიმიზაციის მიზნით შემოსავლის ხშირ შემთხვევაში სამედიცინო მომწოდებლები, ექიმები ყოველთვის ასე იქცეოდნენ, იქცევიან მთელ სოფლიოში. და რა ჩვენს ენას ეკვია კორუფცია და მაძე არის ამოკიდებული ადამიანების სიცოცხლე. ბატონო, კორუფცია არ ქვია, ცით რა, ეს არის, აი როგორ გითხრათ, ეს არის თემა, რომ მე მივიღო ადეკვატური დაფინანსება. ანუ ისინი თვლიან, რომ ძალიან ცირე ფაში არის, ცირე ფაში არის განფასებული, მათ უფრო ძვირი უნდა. ისიც უნდა ითქვას აუცილებლად, რომ არსებობენ ადამიანები, რომელთაც უარი ეთქვათ. მაგალითად, სასტრაფო ოპერაცია ჭირდებოდა რამდენიმე ადამიანს, თქვენც ალბათ გეცოდინებათ მსგავსი შემთხვევები და ექიმები იმის გამო რომ ფრთხილობენ, რომ ვთქვათ, რაღაც ეჭვები არ გააჩნიონ, გარკვეული ეჭვები, ისინი უარსაცხადებენ და აი ხო ხდება ბატონო, უწერენ გეგმიურ ოპერაციას. იმიტომ რომ აი შემდეგ ექნებათ პრობლემა. ხო, აი ზუსტად იმიტომ რომ ეს პრობლემა, დიახ, აი ეს პრობლემა რომ გახმაურდა ამის გამო ზოგიერთი, ვთქვათ, კლინიკა რომელიც თავის რეპუტაციას უფრთხილდება, ზედმეტად შეიძლება ფრთხილობდეს ამ კუთხით, მაგრამ დამერწმუნეთ, რატო უნდა გქონდეს, რატო უნდა მივცეთ мотиваცია და ინსენტივი, რომ რატო უნდა უბიძგოთ იმისაკენ, რომ თქვათ იგივე ძალიან პატიოსან, ძალიან კეთილსინდისიერ სამედიცინო დაწესებულების მენეჯერებს, რომ თქვათ ამ გზით წავიდეთ. ერთი რო აკეთებს ამას, მე რეზულებული მეორეც მეორემაც გააკეთოს, რათა კონკურენცია გაუწიოს თავის მეტოქე შესაბამისად. ჩვენ აი ამ სისტემის დაფინანსების ამ სისტემაზე გადასვლით აღმოფხრით ამის мотиваციას და ამეთი მე მგონი მოიგებს ყველა მენეჯერები, სამედიცინო დაწესებულებების და სახელმწიფოს და პაციენტის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. მე როცა საუბრობდი შეზღუდვაზე, თქვათ იგივე წავე შემთხვევების კონცენტრაცია უნდა მოახდინოთ, ეს არ უკვე შედარ ახალი ინიციატივა, ამაზე თქვათ სამნესოსთან წინასწარ კონსულტაციები იყო, მაგრამ ეს საკითხი ალბათ უნდა გადაწყდეს ფართო ჩართულობით დაინტერესებული მხარეების და ამაზე მსჯელობას გავმართავთ, ერთ-ერთი პირველი ესაკითხი იქნება, რაც გამართლებული მსჯელობა კომიტეტის იმ შემთხვევაში თუ გვენდობიან დობას გამოგიცხადებენ აგურჩევ კომიტეტის თავმჯდომარედ, ალბათ ერთ-ერთი პირველი საკომიტეტო მოსვენა ამ თემაზე გამართება, იმიტომ რომ აქ სწორედ პაციენტის სიცოცხლეზე, გარდა იმისა, რომ ხარჯების შეკავების თემა არის, ეს არის პაციენტის სიცოცხლეზე და უსაფრთხოებაზე ზრუნვის თემა, იმიტომ რომ იმ სამკროებში, რომელზეც ჩვენ თქვით, შეიძლება დღეს და გუშინ არ ყოფილა რაღაც გახმაურებული შემთხვევები, რომ ვიღაცას ცუდად აღმოუჩინეს დახმარება, ვიღაცა დაიღუპა იმის გამო, რომ არ ყოფილა ადეკვატური ხარისხის მომსახურება მიწოდებული, ან არ ყოფილა იქ ადგილზე შესაძლებელი იმ დახმარების აღმოჩენა, რომელიც მას სჭირდებოდა, თქვათ, შეიყვანეს ერთი მიზეზის გამო და მეორე გართულება მოხდა, რომელზეც უკვე ის კლინიკა კვალიფიცირებული არ იყო. შესაბამისად, აი ეს პრობლემები რომ აღმოფხრათ, ეს არის სოფლიო საყოველთაოდ მიღებული პრაქტიკა. სწორედ ეგრეთ წოდებულ AC და AD დონის, ანუ ყველაზე მაღალი დონის კლინიკებში, დიდ ქალაქებში ალბათ რეკომენდირებულია რომ მოხდეს სწორედ ამ შემთხვევების კონცენტრაცია. მწვავე შემთხვევა, როდესაც არის მწვავე შემთხვევა, ტრავმა, მიოკარდიომის ინფარქტის ეჭვი, როდესაც არის ინსულტის ეჭვი, სწორედ ამ შემთხვევაში, ყველა მწვავე შემთხვევაში მოხდეს აი ესეთ შემთხვევების კონცენტრირება მაღალ დონეზე. 6-7 ასეთი ცენტრი არსებობს ამ დონის დღესდღეობით, რომ აი თბილისის თბილისში სწორედ იმ ცენტრებში მოხდეს სხვა შემთხვევის კონცენტრაცია. ამ დროს შეეხება. ხო, ამ დროს უკვე ეს გამწვავების თემებიც აღარ იქნება, რაღაცა ეს ფალსიფიცირების და გაურგენტულების ეგრეთ წოდებული თემაც აღარ იქნება და ხარისხზე სამედიცინო მომსახურების გაცილებით რომ შვიდათ ვიქნებით, რომ ამ შემთხვევაში პაციენტი არის სავსებით საიმედო ხელებში და იმ კომპეტენციის ადამიანებში და იმ დონის კლინიკაში, სადაც შეუძლიათ ნებისმიერ მომსახურება გაუწიოთ. რა შეეხება რეგიონებს თუ გაქვთ ამ ასე დიდ ქალაქებში ანალოგიურად ბათუმი, თქვათ ქუთაისი, ზუგდიდში შეიძლება ანალოგიურად, ხა დანარჩენ რაიონების მიხედვით იქ პრაქტიკულად თითო ცენტრი არის ასეთი, საკმაოდ მაღალკვალიფიციური იმ დონის, შესაბამისი დონის, რომელიც ჭირდება იმ რაიონს, იმიტომ რომ დღეს იცით, რომ თქვა თუ არის განსაკუთრებით რთული შემთხვევა, მათი გადაყვანა ხდება შესაბამის რეგიონალურ ცენტრებში. ანუ აქ პრინციპი ასეთი იქნება, რომ გეგმიურ შემთხვევაში არჩევანი თავისუფალი რჩება, ასევე თავისუფალი არჩევანი რჩება მწვავე შემთხვევაში, ეგონ სახელმწიფო იმისათვის, რომ წაახალისოს პაციენტი იქნება თუ მათი ოჯახი, რომ ასევე სასრაფო დახმარებასთან შეთანხმებით უნდა მოხდეს ყველა მწვავე შემთხვევის კონცენტრაცია მაღალი დონის ტრავმული ცენტრი იქნება თუ მაღალი მრავალპროფილური ცენტრი, რომელსაც შეუძლია გაუწიოს მაღალკვალიფიციური დახმარება. ბატონო კაკი, მედიკამენტების დაფინანსება, ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი და ეს კომპონენტი დაემატება თუ არა არსებულ პროგრამას, რა ინფორმაცია გაქვთ? როგორც ისეთ მედიკამენტების კომპონენტი დღესაც არსებობს,
ну ეს არის თქო ინსულინი, არაშაქრიანი დიაბეტისთვის მედიკამენტები, ჰემოფილი დაავადებულთა მედიკამენტები, რომელიც წლების განმავლობაში მიეწოდება პაციენტებს. ამის გარდა არის გარკვეული მცირე კომპონენტი, რომელიც არის საყოვთავ დაზღვევის პროგრამაში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს საკმარისი არის. ეს არის დღესდღეობით უდიდესი პრობლემა, რომელიც აწუხებს ჩვენ მოსახლეობის უმეტესობას, მოქალაქეების, განსაკუთრებით უმწეო მოქალაქეების, პენსიონერები, რომელთა პენსიის ნახევარი ამ შემთხვევაში მიდის პენსიაში, ვისაც მიდის მედიკამენტებში, სწორედ ამ მიზნით საკმაოდ ძიმე და ასე თქვა დაძაბული სამუშაო იქნება ამისთვის საჭირო, მაგრამ ჩვენ დავიწყებთ მუშაობას იმით, რომ 2017 წლის პირველი ნახევრიდან უკვე შემოვა უმწეო პენსიონერებისათვის არტერიული წნევისა და შაქრიანი დიაბეტის სამკურნალო ტაბლეტირებული ფორმის უფასო მიწოდება. აი ეს საკმაოდ დიდ შეღავათს მიცემს, იმიტომ რომ პენსიონერების უმეტესობაც, განსაკუთრებით უმწეო პენსიონერების უმეტესობას აქვს სწორედ ეს დაავადებები, არტერიული წნევა, შაქრიანი დიაბეტი, ეს არის ყველაზე ძვირადღირებული მათი კომპონენტი, რომ ყოველდღურად უწევთ ამ წამლების მიღება და ეს ძალიან დიდი შეღავათი იქნება დაახლოებით 80,000 ადამიანისათვის, რომელიც ამ კატეგორიაში მოხვდება. საწყის ეტაპზე, რომელიც გაფართოვდება 4 წელიწადში ყველა პენსიონერზე, ეს არის 700,000 ადამიანი. და ეს საკმაოდ დიდი მოცულობის და მასშტაბის პროგრამა არის. ამას ჭირდება გარდა ფინანსური უზრუნველყოფისა ძალიან მნიშვნელოვანი უზრუნველყოფა ტექნიკური, რომელიც არის ელექტრონული რეცეპტური სისტემა, რათა ჩვენ დავინახოთ და მაქსიმალურად გავაკონტროლოთ ის, რომ რაციონალურად მოხდეს ამ მედიკამენტების გამოწერა. ზოგადად რაციონალურ მედიკამენტების რაციონალურ გამოწერა გამოყენებასთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, როგორ უნდა მოწესრიგდეს ეს მიმართულება, რომ იგივე თუნდაც ექიმების მიერ საკმაოდ ხშირად ხდება, საკმაოდ ხშირად ხდება და ასეთი ფაქტები თქვენც გეკნებათ გაგონილი და შესაძლოა ნანახიც, რომ წამლების იმაზე მეტი რაოდენობის გამოწერა ხდება, ვიდრე რეალურად არის საჭირო, შემდეგ სხვა ექიმის მიერ ხდება გადახედვა, გარკვეული წამლების მოხსნა, შესაძლოა გამოიწვიოს ამ თქვათ ამ დიდი რაოდენობის ნობით წამლებმა ალერგიული რეაქციებიც კი და ასე შემდეგ უკუჩვენება, უკუშედეგი და არაერთი შემთხვევა ყოფილა მსგავსი. ასევე საუბარი არის იმაზე და თქვენც გეკნებათ საავადოთ ინფორმაცია, რომ გარკვეული ექიმები გარიგებულები არიან ფარმაცევტულ კომპანიებთან და იღებენ მათგან ჰონორარს წამლის გაყიდვის სანაცვლოდ. ფარმაცევტულ კომპანიებს და ექიმების ურთიერთობის თემა არის თოსოფლიოში უზარმაზარი პრობლემა. ამერიკაში მაგალითად ცოტა ხნის წინ მიიღეს ეგრეთ წოდებული Sunshine Pharmaceutical Sunshine Act-ი, რომელსაც მზის სხივი, ანუ ამას ხვია განათება იმ ურთიერთობების, რომელიც არის ექიმსა და ფარმაცევტულ კომპანიას შორის. გამოაშკარავება, რომ ყოველ ექიმ მოვალია საჯაროდ განაცხადოს, რომელი ფარმაცევტული კომპანიისგან იღებს ის ან დაფინანსებას, კვლევის, თავის კვლევების, ან რომელ კონფერენციაზე თუ აგზავნიან ძალიან ეგზოტიკურ ადგილებში და ასე შემდეგ. ანუ იღებს თუ არა რაიმე სარგებელს ფარმაცევტული კომპანიისგან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი სხვათა შორის დეტერენტი აღმოჩნდა, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი თქვათ პრევენციული ფაქტორი აღმოჩნდა ბევრი ექიმისთვის, რათა მათ გაეწყვიტათ ესეთ ურთიერთობა ფარმაცევტულ კომპანიებთან, რომელთა ინტერესშია მაქსიმალურად მათი წამალი გამოეწეროთ ბევრიდან. ეს თოფლიოში უზარმაზარი პრობლემაა. ძალიან ხშირად ფარმაცევტული კომპანიების მიერ ხდება დაფინანსება ბევრი ინოვაციური პროექტის, ბევრი თქვა სამედიცინო ახალი ტექნოლოგიის და ასე შემდეგ. გასაგებია, რომ ჩვენ ექიმებს ეს უფუფნება არ აქვს, როგორც ამერიკელ ექიმებს, რომ უარი განაცადო ხშირ შემთხვევაში იმ სარგებელზე, რასაც იღებენ. და როდესაც და მათ შორის ბევრი ეთიკური ადამიანიცა, რომელიც თulisო არანაირ პაციენტისთვის ცუც ნამდვილად არაზიანებს თუ გამოუწერს კონკრეტული კომპანიის მედიკამენტს, თუმცა ხშირად ხდება არაკეთილის ინდისიერი მოპყრობაც, როცა რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ზედმეტს ამას უწერენ, ჭირდება თუ არ ჭირდება, როცა ჭირდება საერთაშორისო გაიდლაინებით სამი მედიკამენტი უწერენ 10 მედიკამენტს, რომელიც არ ზიანს მიაყენებს მათი აზრით, მაგრამ არ სარგებელს არ მოიტანს, მაგრამ ის ჯიბეს პაციენტის ჯიბეს მიაყენებს ძალიან დიდ ზიანს და შეერთ შემთხვევაში კონკრეტული კომპანიის რეცეპტზე ხდება ამის გამოწერა. ამიტომ ჩვენთვისაც ცნობილია, როგორ უნდა მოხდეს ამ საკითხის არეგულირება. აი, ამიტომ ვიძახი, რომ აი ეს ელექტრონული რეცეპტური სისტემა ჩვენ მოგცემს იმის საშუალებას, რომ დავინახოთ, რომელი ექიმი რამდენს უწერს, როგორც უწერს და ედროულად ხედავს ამას სახელმწიფოც, აფთიაქიც, პაციენტიც და ამის გაანალიზება უკვე ძალიან ადვილი იქნება და ეგ ძალიან კარგად გამოჩნდება, ვინ რას და როგორ აკეთებს და რა თქმა უნდა ანალიზისთვის მაკონტროლება არა მარტო ეგ ძალიან კარგი ანალიტიკური სამუშაო წავა
და ეს არსებული სამსახურები სამას შეძლებენ, მაგრამ თავარეთ თვითონ ეს სისტემა შეიქმნას, რომელიც ამას ადგილს შეძლებს. დაახლოებით 2 წუთი დამრჩა და ბევრი შეკითხვა. გადაიხედება თუ არა საპენსიო ასაკი სტაჟის მიხედვით. ახლა მოგწერა სოციალურ ქსელში და საპენსიო ასაკი სტაგროვითი პენსიის შემოგვა. სტაჟი, აი სტაგროვითი პენსია იქნება სტაჟის და დამსახურების, ანუ ამ შემთხვევაში ხელფასოდონამის მიხედვით. მომავალში დღესდღეობით არსებული სისტემა არა. რა შეეხება დაზღვევას, კერძო დაზღვეულებს და სახელმწიფო დაზღვევას. დაახლოებით არის 100,000-ზე მეტი ისეთი დაზღვეული, ვისაც კერძო დაზღვევა აქვს და აქვს ასევე სახელმწიფო დაზღვევაც, ხომ? ამ შემთხვევაში დანახარჯების დაფარვა ხდება ჯერ სახელმწიფო დაზღვევით, კერძო დაზღვევა შეიძლება იყოს, რომ შემასრულებლის ფუნქციას ასრულებს. რატომ აზღვევს სახელმწიფო მათ, ვისაც აქვს იმის საშუალება, მაგალითად მე, თუნდაც იმის საშუალება, რომ ვახერხებ და ვარ დაზღვეული კერძო კომპანიაში და ამ მიმართულებით შეიძლება თუ არა. Ну, მანდ კომპლექსური პრობლემა იყო, დრო არ დაგვჭირ, მაგისაც შემიძლია სხვა დროს ახსნა, მაგრამ დღესდღეობით რაც იგეგმება, ეს არის კონკრეტულად გამიჯდება ეს თემა, მას ვისაც კერძო დაზღვევა, სახელმწიფო დაზღვევა არ ექნება, სახელმწიფო თვითონ აზღვევს 100,000-მდე ადამიანს, ეს არის თქვა ჩინა გასაგდა სამინისტრო თავდაცვის სამინისტრო მასშტაბლებლები, მათ ექნებათ ეს დაზღვევა, როგორც არის, მაგრამ ისინი საყოველთაო დაზღვევას აღარ მოიხმარენ. საყოველთაო დაზღვევა დარჩება მხოლოდ იმ ადამიანებზე, ვისაც არ აქვს კერძო დაზღვევა. ანუ ეს გამიჯდება, მაგრამ კერძო დაზღვევის როლიც ასე გვინდა რომ გაიზარდოს, რადგან აუცილებელია არსებული ხარჯების კონცენტრაცია მოხდეს ღარიბებზე, ხოლო შედარებით ნაკლებ უფრო შეძლებულებს შეიძლება შეისყიდონ ეგრეთ წოდებული შემოსებელი პაკეტი. ანუ სახელმწიფო მიცემს მინიმალურ ბაზისურ პაკეტს, იმის ზემოთ მათ უნდა შეისყიდონ კერძო დაზღვევა. ხოლო ყველაზე უფრო შეძლებულებისთვის მათ ისინი მთლიანად შეისყიდიან კერძო დაზღვევას და მათ სახელმწიფო გადაუხდის მხოლოდ კატასტროფულ დანახარჯებს რაღაცა ზღვარის მერე. აი ეს არის იდეა, ამას ვიმსჯელებთ ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობით და ეს იქნება მხოლოდ პირველი ნაბიჯი, რომ ჩვენ ფართო საზოგადოების კონსენსუსის საფუძველზე მივახციოთ ამ გრძელვადიან ხედვას, ყველა ამ საკითხზე შემთხვევით, რაც ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ როგორც ინიციატივა და რეალურად გავწეროთ ეს ყველაფერი ძალიან დეტალურად ყოველდღე გეგმაში. ერთისაც გაწერთ ამ ყველაფერს უკვე გეგმის სახით, მე იმედი მაქვს რომ გნახავთ ჩვენთან სტუდიაში და შემდეგ უკვე დღევანდელის მსგავსად ანალოგიურად მოახსენებთ საზოგადოებას თუ რა და როგორ გაქვთ დაგეგმილი. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. 20:30-ის შეკითხვებს აკაკი ზოიძე პასუხობდა, ასეთი იყო 10 ნოემბრის 20:30 ყოველდღე 24 საათის განმავლობაში რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20:30-ის გვერდზე 20:30.news რეპორტაჟი ჟების ნახვა ასევე შეგიძლიათ My Video GZ-ზე 2030-ის ოფიციალურ გვერდზე. მე მაკაცინცაძე ვარ, ხვალამდე გემჩნდებით დროებით.